საახალწლო გარემოცვა მოვაწყვეთ ახაც და გვინდა ისეთ თემას შევეხოთ და ისეთ თემაზე ვისაუბროთ, რაც მუდმივი პრობლემაა საქართველოში, ანუ მარადიული დაპირისპირება საქართველოში, რომელიც უესე ისტორიულად მოდის ჩვენში და მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში ეს დაპირისპირება რაღაც ძალიან გაძლიერდა, ეს იყო ილია ჭავჭავაძის და სოციალ-დემოკრატების დაპირისპირება და გვინდა რომ საფუძვლიანად თუ რამე შევისწავლოთ ეს თემა, იმიტომ რომ ჩვენი სტუმარია დღეს ბატონი თამაზ ჯოლოგუა, რომელიც ამ საკითხებში ჩვენზე უფრო მე მგონი რომ ჩვენზე უფრო გათვითცნობიერებულია და მართლა გვაინტერესებს თუ ყველას თუ რატო ხდებოდა მაშინ ეს რომ აი აქამდე რატო მივიდა ეს სიტუაცია რომ საბოლოოდ ეს დაგვირგვინდა ყველაფერი წიწამურის ტრაგედიით. აი მე შემოგთავაზებთ ახლა თქვენ რაღაც დოკუმენტური ფილმი გავაკეთე ანდრო ჭიაურულთან ერთად 26 უცნობი 26 მაისი და იქიდან ფრაგმენტ შემოგთავაზებთ თუ როგორი პოლემიკა მიდიოდა, საგაზეთო პოლემიკა მიდიოდა ილია ჭავჭავაძეს და ნოე ჟორდანიას შორის 1900 წელს და მე აი ამ ყველაფრის შემდეგ ვისაუბრებთ იმაზე თუ რა იყო ყველაფერი ამის მიზეზი. შევეცდებით ყოველ შემთხვევაში რომ ჩავწვდეთ ამ ყველაფერს. აბა იმ დღეს არა დაემართეთ ხო გიტყვი. მოგყვეთ სიუჟეტში რა არის. ისეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს ეხავს და. რა უკვე თქვას, ყველაფერი ხდება. იბედან. მაგაზე მოკლედ, რაღაცნაირად ტექნიკური პრობლემა შეგვემთხვე ეს ხმა დაიკარგა ამ გამოსახულების და უფრო მოგვიანებით გაჩვენებთ თუ როგორი პოლემიკა იყო ილიას და ნოე ჟორდანიას შორის. მოკლედ საქმე ეხება იმას რომ აი ქარცეცში, რასაც მაშინ ესე იგი ნოე ჟორდანიას და ილიას პოლემიკა ერქვა, მთელი საქართველო იყო ჩათრეული, ასე ვთქვათ რა. და ილია იძახდა, რომ საქართველოში ხმა კი არ უნდა აიწონოსო, უნდა დაითვალოსო. იმიტომ რომ რაც უფრო ბევრი ნოლი იქნება ამ ქვეყანაში, ლეხი იქნებაო თუ ეს თავადი იქნებაო, ნოლი მაინც ნოლად დარჩებაო და ნოე ჟორდანი აქედან პასუხობს, რომ რა აკადრაო ქართულ ხალხსო, ილია ჭავჭავაძემო, ყველას ნოლები უწოდაო და ამას არ შეარჩენსო ქართული ხალხიო, ილია ჭავჭავაძესო. აი ესეთი მოკლედ რომ გითხრათ, ესეთი პოლემიკა მიდის და მინდა რომ განვავრცოთ ახლა ეს თემა. ბატონ თამაზ, თქვენთან მინდა კითხვით გადმოვიდე, აი რა იყო მაშინ ეს ყველაფერი? მე ჩემი ესეთ დაფიქრებით ვთვლი, რომ ეს მაინც ახალგაზრდა ძალა იყო, ეს სოციალ-დემოკრატიული ძალა. ახალგაზრდები მოდიოდნენ, ესე იგი
საქართველოში, რომელიც აზროვნებდნენ არა ეროვნულად, არამედ ინტერნაციონალურად, მათთვის არ იყო არც ეროვნულობა, ფასი არ ქონდა, არც არანაირ, ესე ვთქვათ, ისინი იძახდნენ, რომ პირველ რიგში მენშევიკები იყვნენ, ხო? ყველა ვიცით ეს ამბავი და სასწაული დაპირისპირება ქონდათ ყველა ადამიანთან, ვინც ეროვნულობას ატარებდა საერთოდ საქართველოში დაწყებული ილია ჭავჭავაძიდან და რა ხდებოდა საერთოდ? აი, როგორ ფიქრობთ თქვენ, რატო იყო ესეთი დაპირისპირება და მით უმეტეს მაშინდელ გაზეთებში ივერიას და დროებას შორის? დაპირისპირება ახლა როდესაც ახალი თაობა მოდის, ახალ თაობას ყოველთვის მოაქვს ახალი ღირებულებები, ახალი მცოხედველობა და თვითონ ილია ჭავჭავაძეს აქვს ერთი ასეთი დაპირისპირება გადატანილი 60-იან წლებში, როცა მან და მისმა თაობამ, თერგდალეულთა თაობამ მონარქისტულ კონსერვატიული მცოხედველობა დაძლია საქართველოში და ახალი იდეოლოგია, აი, რასაც არჩილ ჯორჯაძე უწოდებდა ნაციონალურ ლიბერალიზმს. ახლა აქ მორიგი ტალღაა დაპირისპირებისა და ეს ტალღა პირველ რიგში არის კლასობრივ ნიადაგზე დაფუძნებული მცოხედველობა, მარქსიზმი, ჟორდანიასი და ილია ჭავჭავაძის ეროვნული კონსოლიდაციის კონცეფცია. ეს ორი, ასე ვთქვათ, კონცეფცია, ეს ორი მცოხედველობა, ეს ორი ღირებულებითი სისტემა დაეჯახა ერთმანეთს. და ჩვენ როდესაც ილია ჭავჭავაძეზე საუბრობთ, რასაკვირველია, ილია იყო დიდი მწერალი, არანაკლებ თუ უფრო დიდი არა პუბლიცისტი, საზოგადო მოღვაწე, შესანიშნავი ორატორი და ასე შემდეგ. მაგრამ თავარი ბანკერი, შესანიშნავი ბანკერი. მაგრამ თავარი არსებითი რაც ილია ჭავჭავაძემ შექმნა და ეს უკვე მისი ბოლო პერიოდის ილია 60-იან წლებში რადიკალურად იყო განწყობილი და რეფორმები, ტრანსფორმაციები უფრო რადიკალურად ხდებოდა და შემდეგ ილიამ ცოტა სხვა პოზიცია, ცოტა კონსერვატიზმის შეეპარა მის ლიბერალიზმსა და ყველაზე ძვირფასი მთავარი ძირითადი არსებითი რაც ილია ჭავჭავაძემ დატოვა და რომლისგანაც მე ეს იშლება მისი სხვადასხვა მიმართულება მისი აზროვნებისა და მოღვაწეობისა ეს არის ეროვნული კონსოლიდაციის იდეა იმდენად რომ ილია ჭავჭავაძე მივიდა იმ დასკვნამდე რომ სოციალურ სისტემას ხელი არ უნდა ვახლოთ იმიტომ რომ ეს გამოიწვევს რყევებს ამიტომ მარქსიზმი არის კლასობრივი თავისი ბუნებით კლასთა ფენათა შორის დაპირისპირებაზე აგებული და ეს იყო არა მარტო დაპირისპირებული ურთიერთგამომრიცხავი რამ თანაც ამ მარქსიზმს ახლდა საკმაოდ ესეთი სერიოზული კონტექსტი ის ევროპიდან მოდიოდა პოპულარული იყო პოპულისტურიც იყო და ამიტომ შეიქმნა ესეთი გარემო სადაც ილია ჭავჭავაძე და მისი იდეოლოგია ფაქტობრივად ეს აქვს აღნიშნული რამდენადაც მახსოვს მიხეილ წერეთელს ჩვენს დიდ პატრიოტსა და მოღვაწეს და მოაზროვნეს რომ ილიას მიერ შექმნილი იდეოლოგია იყო ძალიან სერიოზული საინტერესო კარგი მაგრამ ის არ აღმოჩნდა ქმედითი როდესაც როგორ არის იცით აი მაინც რაღაცა ფაქტები მეტყველებს ტენდენციაზე აი რა გარემო შეიქმნა 900-იან წლებში გერონტი ქიქოძეს უწერია ასეთი რამ რომ ეროვნული ეროვნულ-დემოკრატიული მიმართულების ადამიანების პარტიის წევრიც იყო და დამფუძნებელი კრების წევრიც იყო მოგვიანებით და მარქსისტული ჯგუფი შეიქმნა ბათუმშიო მოსწავლეებისო მე ქუთაისში ვსწავლობდიო და მოვიწვიეთო რომ გვეკამათა ამ საკითხზე დისკუსია გაგვემართავ და ძალიან სწრაფად დავმარცხლი ამ დისკუსიაში იმიტომ რომ მათო ძალიან ძლიერი მოკავშირე უჭერდა მხარსო და ეს მოკავშირე იყო დროის სულისკვეთება აი ამ დროის სულისკვეთების ან ტენდენციის დაძლევა ვეღარ მოხერხდა. თანაც ამასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება რომ ახლა ვინც ილიას ცხოვრებას შემოქმედებას ადევნებს თვალს და იცის ესა ილია ცოტა დაღლილი იყო ამ დროს. ის ალბათ მოერია ცოტა დაეყალა მისი ნება, მისი ენერგია უკვე ესეთი ქმედითი არ იყო და დაეჯახდნენ ერთმანეთს. ეს იყო უმწვავესი დაპირისპირება რასაკვირველია და მოხდა ისე რომ ცოტა წინ რომ გაუსწროთ მოვლენებს და მე შეიძლება მოვიუბრუნდეთ რაღაც გარკვეულ საკითხებს ილია ჭავჭავაძეზე განხორციელდა ესეთი ფორსირებული და კონსოლიდირებული შეტევა იმას რასაც ჩვენ შავ პიარს ვეძახით პრესის მეშვეობით და ილია ჭავჭავაძე ჯერ გაანადგურეს მორალურად და მერე გაანადგურეს ფიზიკურად. ბატონ თამაზ, ბოდის გიხდით რა, აი მე სულ ფიქრობ ამ თემაზე რომ
მაშინდელი საქართველოს პრინციპში არ იყო ესეთი ხატაკი ინტელექტუალური აზროვნებისგან, ხო? მაშინდელ საქართველოში ცხოვრობდნენ ისეთი ბუმბერაზები, როგორებიც იყვნენ დაუშვათ 16 აპაიშვილი, ხო? იგივე რავი, ძალიან ახლა ჩამოთვლას და ვერ დავიწყებ, იაკობ გოგებაშვილი, ასე ეს ადამიანები, გინეს ნიკო ნიკოლაძე ვთქვა, ნიკო ნიკოლაძესთან იყო დაუშვათ იგივე სიტუაცია, რომ დუელში ყავთ ერთმანეთი გამოწვეული ილიას და ნიკო ნიკოლაძეს, ხო? ნუ კაცი არ აღმოჩნდა პრინციპში ამ ორთაბრძოლაში, რომ ილიას გვერდით დამდგარიყო, რას ვიძახი მე. მარტო დარჩა ამ ბრძოლაში და აი რა იყო ესეთი, რატო დატოვეს ეს ადამიანი მარტო, ეს მაინტერესებს. ამას ხო საინტერესოა ეგ ცხადია, ეს აი სამსო ფირცხალავას უწერია ასეთი ერთი ფრაზა, თითქოს ჩვეულებრივი ფრაზა, მაგრამ მრავლის მეტყველი, იმიტომ რომ ზუსტად გამოხატავს იმ ეპოქის და იმ გარემოს ფსიქოლოგიას და ვითარებას. ილია ჭავჭავაძე, აი ზუსტად ციტირების დონეზე გეუბნებით ამას. ილია ჭავჭავაძის დაცვა სამძიმო გახდაო. ანუ იცით რა ორი ფიგურირებს ბოდიში. მე არტემ ახნაზაროვის და არტემ ჯორჯაძის. არტემ ახნაზაროვი. ხო. არტემ ეს იყო ძალიან საინტერესო მოღვაწე, ილიას თანამებრძოლი, თანაგუნდელი, ივერიის თანამშრომელი, ძალიან საინტერესო მოღვაწე და მე რაც იმდროინდელ ლიტერატურას თქვა ვიცნობ და წამეკითხავს მკიტა აბაშიძე კი ბატონო, არტემ ახნაზაროვი. სხვა ისეთი თვალსაჩინო ფიგურა, რომელიც ილია ჭავჭავაძეს გვერდით დაუდგა, მე ამ წუთას ახლა არ მახსენდება, მე არ ვამბობ იმას, რომ კომაგობდნენ, გულშემატკივრობდნენ, მაგრამ პოლემიკაში მონაწილეობა სამწუხაროდ არ მიიღეს. როგორც ჩვენია ახლა ეს იყო. ნუ თქვენაც ამბობ. კი. ასეთი აი მაგალითად ორიოდე მაგალითს გეტყვით რა ვითარება იყო. ეს არის 902 თუ 904 წელი, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ არა აქ მას მნიშვნელობა 2 წელი იქით-აქეთ. ნაძალადევში გაიხსნა მუშათა ბიბლიოთეკა. და ილია ჭავჭავაძე მეს გაიგო პრესის მეშვეობით და გაეხარდა ძალიან, რომ აი მუშებს თავიანთი ბიბლიოთეკა ექნებათ, ეს არის წიგნობრობის წახალისება, პოპულარიზაცია და ამ შემდეგ და წავიდა გახსნაზე. და იქ ისეთი ობსტრუქცია მოუწყვეს, რომ ალყაშემორტმული გამოიყვანეს იქიდან. ანუ ილია ჭავჭავაძე ის აი ამ შეტევამ გამოიწვია ის, რომ მას ავტორიტეტი შეურყიეს. ილია ჭავჭავაძის გინება და ილია ჭავჭავაძის ასე ვთქვათ, აი ესეთი შეურაცხყოფა, ცილისწამება გახდა ადვილი. და მე თითქმის ნორმის სახე მიიღო ამან და ბევრი ფაქტი მეტყველებს ამაზე. მაგრამ აი ახლა მე მაყურებელი ყავს ვიტყვი ერთ რამეს პატარა საიდუმლოს გავამხელ, რომ სანამ ეს საუბარი დაიწყებოდა, მე ვნახე ის სიუჟეტი, რომელიც ტექნიკური მიზეზების გამო და იქ არის აი ჯერ ერთი კომპლიმენტი მინდა ვთქვა, გულწრფელი კომპლიმენტი, ეს არის კარგად შესანიშნავად გაკეთებული, ხმოვანი რიგიც, ვიზუალური რიგიც, ტექსტის და ყველაფერი ძალიან კარგი. ხო, მაგრამ იქ მე მაინც მეჩვენება, ეს კრიტიკა არ არის რასაკვირველია, ეს არის პოზიცია, რომ ნოე ჟორდანიას წარმოსახვა ასეთ ცალმხრივად და სწორხაზობრივად, ჩემი აზრით, არ იქნება არც სწორი და არც სამართლიანი. მე ამთავითვე ვიტყვი ორ გარემოებას. ნოე ჟორდანიას სახელს ჩვენი ისტორიიდან ვერავინ ვერ წაშლის, იმიტომ რომ პირველი დემოკრატიული საქართველოს მთავრობის თავმჯდომარეა და მან მოაწერა ხელი საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს. ხო, მაგრამ ისიც დაიქცა, მიატოვა თავისი ქვეყანა ხალხი და წავიდა, ხო, ესეც ხო არის, ხო? აქ რო იუნკერები რო ბრძოლობდნენ და ესე ვთქვათ, რუსეთის ჯარის შემოსვლას წინ აღუდგენ, თავრობა ჯერ იმაში გორში გაჩერდა, მერე ბათუმში ჩავიდა და ბათუმიდან საერთოდ საფრანგეთში ისა. გასაგებია, ესე თქვენ ერთი მხარის მემუარული ტექსტები გაქვთ საკითხული, მეორე ისა ნაკლებად ყურადღება არის მოგწევთ. მე და ამ ერთ მომენტს დავამთავრებ და მერე კი ბატონო. მეორე მხრივ რასაკვირველია, ნოე ჟორდანიას სახელს ვერ ჩამორეცხავს ამ სამარცხვინო ლაქას, ვერ ჩამორეცხავს რა მეთოდებითაც ის ჩაება ილია ჭავჭავაძის წინააღმდეგ ბრძოლაში და უწოდა მას, რომ მან ის არის ანგარებიანი კაცი, მან ასე ვთქვათ, გაატყავა გლეხები, მან ბანკს შესწირა თავისი იდეალები, რომ ივერია გათახსირებული გამოცემა, ეს სიტყვა ასეა, გათახსირებული არის, რომ მან დამარხა ქართული პრესა და მერე ვთქვათ, მიწა დააყარა და ასე შემდეგ. ეს იყო ყოვლად სამარცხვინო, მაგრამ
აი სანამ შეკითხვას დასვამდეთ, ერთ ამბავსაც ვიტყვი, ბოდიშს კი ვიხდი. იოსებ იმედაშვილს აქვს ასეთი მოგონება, ის ძალიან საინტერესო კაცი იყო. უმციკლო წესიერების თვალსაზრისით და დიდი მოამაგე და მოღვაწე ქართული კულტურისა და აქვს ასეთი რამ თავის მოგონებაში. წავიკითხეო კვალის მორიგი ნომერი, სადაც არის ილია ჭავჭავაძის ლანძღვა გენება და ეს პირდაპირ კაცი იყო და მაშინ მე მივედიო ნოე ჟორდანიასთან და უთხარიო, ნოე როგორ არ აქვს ცხენია. როგორ არ აქვს ცხენია, რომ კარგიო ილიას პატივს არ ასცემ, მაგრამ საკუთარ თავს ეცი პატივი, მკითხველს ეცი პატივი, საზოგადოებას როგორ შეიძლება ილია ჭავჭავაძეს ასე აბუჩა დაგდებაო და მან მიპასუხა ასეთი რამე საინტერესო დიალოგია. მან მიპასუხა ასეთი რამეო, რომ მე ილია ჭავჭავაძის პოეზიას და ბელებრისტიკას ძალიან დიდ პატივს ვცემოდა, მართლაც აქვს წერილები პოზიტიური ყოვლად ილიას მხატვრულ შემოქმედებაზე, მაგრამ მე მას ვებრძვიო როგორცო პუბლიცისტ და საზოგადო მოღვაწესო. ილიას დრო წავიდაო და ილიას დროშაო ჩვენო ახლა აღარ გჭირდებაო და მაშინო მე უთხარი ასეთი რამაო რომ მოვა დრო და თქვენც ილიას დროშა შეეფარებითო იმიტომ რომ ვისაც ილიას დროშა არ უნდა იმას საქართველოს არ უნდაო და გამოვიჯახუნე კარებიო და წამოვედიო მე ამ მაშინდელ დიალოგში გარკვეულ წინასწარმეტყველურ რამებს ვხედავ იმიტომ რომ როდესაც ნოე ჟორდანია აწერდა ხელს დამოუკიდებლობის აქტს, ჩემო ბატონო 1918 წლის 26 მაისს საღამოს 5 საათისთვის დაახლოებით, ის მაშინ რასაკვირველია ილიას დროშას იყო შეფარებული, იმიტომ რომ ილია არსებითად როგორც მოაზროვნე, როგორც პოლიტიკური ფიგურა ავტონომიამდე არ ავტონომიის იქით არ წასულა ილია ჭავჭავაძე. როდესაც ილია ჭავჭავაძემ ავტონომიის იდეაზე დაიწყო ლაპარაკი, გიორგი ლასოშვილს უწერია, რომ მე აღფრთოვანებული და გაოცებული წამოვედი მისგან, რომ ამ მოხუცებული ადამიანის მკერდში როგორი ახალგაზრდული გულიც გერსო. ანუ ავტონომიაზე შორს, როგორც პოლიტიკოსი, ახლა ილიას თუ ვინმეს უნდა დამოუკიდებლობა და თავისუფლება, უნდა ილიას აჩრდილის ავტორია და ქართლის დედის ავტორია. მაგრამ ილია პოლიტიკური ფიგურა იყო. რასაკვირველია, იმიტომ რომ ის სფერო, რომელშიც ეს მოღვაწეობდა, ეს პოლიტიკური ორთავბრძოლის არენა იყო, ჩვენს მოღვაწეებს ბერკეტების სახელმწიფო არ ქონდათ, რომ ზეგავლენა მოეხდინათ ცხოვრებაზე. მათთვის ზეგავლენის საშუალება იყო რა ტექსტი, ნაწერები, ტექსტები, ამ ტექსტებით იბრძოდნენ და ილია ჭავჭავაძე ამავდროულად იყო რასაკვირველია დიდი პოლიტიკური ფიგურა და პოლიტიკური აზრის მეთაური ათეული წლების განმავლობაში და მას ჰქონდა უძვირფასესი თვისება პოლიტიკოსისა, არასოდეს რეალობა და სურვილი არ ერეოდა ერთმანეთში. ამიტომ ის ამ მოვლენებს უყურებდა რეალისტურად. ავტონომიაზე შორს ფედერალისტებიც კი არ წასულა. არჩილ ჯორჯაძე, გიორგი ლასაშვილი. ავტონომიის დამოუკიდებლობის იდეა, როგორც პოლიტიკური მოთხოვნა, გვიან უფრო ცოტა უფრო გვიან დააყენეს ეროვნულ დემოკრატებმა და სულ როგორი შეიძლება მოგიცი რომ რაღაცა ეს ეროვნული შეფხრობილ ადამიანთან ამხელა ბუმბერას კაც ილია ჭავჭავაძეს რაღაც ეს ახალგაზრდული გამოჩეკილი გიენები დაესიე გვერდით არავინ მაგარ გამოთქმებს ხმარო ხო გვერდით არავინ არ დაუდგა ესე ვთქვათ დავიწყოთ იმ ისტორიით კიდე ვანო მაჩაბელის ისტორია რო იყო ხო ვანო ის თავობა ხო ხო თუ პეტერბურგში პრინციპში ილიას აღმოჩენილია ვანოც ხო და როგორ თარგმნა ახლა ეს მეფელირი და როგორ თარგმნეს ერთად ეს ცალკე ამბავია, მაგრამ წამოიყვანა და ივერიაში დააწყებინა მუშაობა, მე დირექტორი გახდა რედაქციის, მე ბანკში დააწყებინა მუშაობა, მე ბანკის დირექტორი გახდა და საბოლოო ჯამში ბანკის წარქმევა დაუპირა, ხო? იმიტომ გაიყო მათ შორის ეს პირველი დაპირისპირება მანდ მოხდა საზოგადოებაში. ბატონოლოგია მაინც მანდ ეს არ არის ასეთ ყოფით დონეზე რომ იმ წარქმევა დაუპირა ამან არ დაუთმო. აქ არის პრინციპების და იდეების შეჯახება. ილია ჭავჭავაძე მიიჩნევდა რომ ბანკი იყო საფუძველთა საფუძველი ეროვნული კულტურის განვითარებისთვის, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოება რომელსაც ჭირდება ფინანსები, ჭირდება თანხა კულტურის განვითარებისთვის და ბანკი ამიტომ დააარსეს. და ბანკი იკვებება, იქ კულტურა იკვებება ბანკით, იქ თეატრი იკვებება, სტიპენდიებია, სამეცნიერო საქმიანობა, ხელნაწერებს კრებენ და ასე შემდეგ. ამას აკეთებს წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, მაგრამ ეს ფინანსები მოდის ბანკიდან. ანუ ეს არის საზოგადოება, რომელმაც სახელმწიფოში შექმნა თვითორგანიზებული, ასე ვთქვათ, რაღაცა ორგანიზმი, რომელსაც აქვს საკუთარი წერაკითხვის საზოგადოება, საკუთარი ბანკი და ამით ფინანსდება. ახლა სკოლებით რომ მოიფინანთ საქართველოს
ის სკოლებს გიმნაზიების გარდა სახელმწიფო კი არ არსებდა. იმ სკოლებს არსებდა წერა-კითხვის საზოგადოება, ის უხდიდა ხელფას მასწავლებლებს, ის ქირაობდა ან აშენებდა სკოლებს დაპირისპირების მიზანი. ეს იყო წმინდა წყლის საბანკო საკითხი, საკრედიტო პოლიტიკა. ილია ჭავჭავაძე მიიჩნევდა, რომ როდესაც მამამულე დააგირავებს მამულს და აიღებს სესხს, იმ სესხს დროზე თუ არ დაფარავს, ის უნდა საჯარო ვაჭრობით გაიყიდოს. არავით არის გადაცილება, არავით არის შეღავათი, აუცილებლად უნდა გაიყიდოს. ილია ჭავჭავაძეს ყავდა თავისი გუნდი, მაგრამ რომ დავასახელო ამ გუნდის წევრები, არც ერთი არ არის ისეთი ცნობილი სახელი. ის იქაც მარტო დარჩა ფაქტობრივად. მეორე მხარეს იცით ვინ არიან? ივანე მაჩაბელი, ნიკო ნიკოლაძე, აკაკი წერეთელი, დიმიტრი ყიფიანი და სხვები და სხვები. ეხლა ისინი რას ამბობდნენ? რომო აი ესეთი ვითარება არის, რადგან ქართული თავადაზნაურობის ამბავი იღებდნენ ამ სელს, მიაფშნიდნენ ამ ფულს სხვაგან და არ იხდიდნენ, ხო? ისინი ამბობდნენ, რომ კი არ გავყიდოთ, არამედ ბანკმა აიღოს თავის საკუთრებაში, თვითონ მოუვაროს და მე გაყიდოს. ეხლა აქ რა არის? ილია ჭავჭავაძე რას ამბობს? ესო კეთილშობილური იდეა არისო, მაგრამ ესო ბანკი არისო. და ამიტომ ესო ფანტაზია არისო და იმათ რა ადარდებდათ, რო გავხსნათ ფრჩხილები, ეს არ ჩანს მათ პოლემიკაში, მათ მეტყვა დელიკატური საკითხია. დელიკატური საკითხი ის არის, რომ ეს რო იყიდება, ყიდულობს ფულიანი ხალხი. ეს ფულიანი ხალხი არის სომხური ბურჟუაზია. ისინი ყიდულობენ ამ მიწას და არ უნდათ რომ მიწა გადავიდეს გამოეცალოს ყელიდან ქართველებს. აი ეს არის საფუძველთა საფუძველი, ამას თავისი რაკურსები აქვს, მაგრამ ძირი ეს არის. ამაზე დაეჯახნენ და ეს იყო მათთვის სამკვდრო სასიცოცხლო საკითხი, იმიტომ რომ მიდგა საკითხი ასე, ვერაფერს ვერ გავაკეთებ თუ დაფინანსება არ იქნა, დაფინანსება მოდის ბანკიდან. აი აქ მოხდა შეჯახება, ივანე მაჩაბელი ერთი დირექტორი იყო, ეს მეორე დირექტორი და ყოველი არჩევნები იმდენად დაიძაბა ვითარება, რომ ეს ძლივ შეკოწიწებული და გაერთიანებული საქართველო კინაღამ დაიშალა. დაიშალა იმიტომ, რომ მაჩაბელს ძირითადად ქართველები უჭერდნენ მხარს, ის გორის მაზრიდან იყო და იმას უჭერდნენ ძირითადად კახელები. შერეულიც კი იყო ეკა. და ამ შემდეგ. ანუ ეხლა მე ისეთ ხმა მსურს ამით, მაჩაბელი ძირითადად ეხა აი რასაც იყო ხო თემა ჩვენ შორის რომ სოციალ-დემოკრატები ახალგაზრდები რომ წამოვიდნენ. ახლა მე ხო დავუბრუნდეთ სოციალ-დემოკრატებს. დღევანდელ კაი სიტყვა არის დღევანდელ ქართულში გამარგინალება მოუნდომეს, ხო? მოხუცება. მე ხო მე თითქმის მოახერხეს. და მოახერხეს კიდევაც. ილიას სიტყვას ფასი არ ჰქონდა. ბოლო წლებში და ილიას სხვათა შორის აი ჩვენ დრო გვაქვს ხო? კი ბატონო. აი ჯერ უნდა წარმოვიდგინოთ ილიას პიროვნება, მის ფსიქოტიპი წარმოვიდგინოთ. ეს ცოტა უცნაური ადამიანი იყო. ილიას აქვს ერთი ასეთი ლექსი, ნაკლებად ცნობილი და ნაკლებად შესწავლილი ყოველ შემთხვევაში სერიოზულ გამოკვლევებში მე ესე პედალირებულად ამ ლექსის ყურადღების გამახვილება არ შემხედრია. რატომღაც, რატო არ ვიცი. ადრინდელი 60-იანი წლების ლექსია, 2 თუ 3 სტროფიანი ლექსია, უსათაურო ლექსი, სადაც ილია მსჯელო ბოდის შეხვდით თქვენ კი რაღაც შეკითხვას გავაგრძელებ და მე დავუბრუნდეთ მაშინ. ამ ლექსში, ეხლა მე ეს ლექსი პირად არ მახსოვს, მაგრამ შინაარსობრივად ეს არის გასაღები, ამ ლექსში არის გასაღები ილია ჭავჭავაძის როგორც ფსიქოლოგიური ბუნების შინაგანი სამყაროსი და როგორც ფსიქოტიპის, როგორც იტყვია. ამ ლექსში შინაარსობრივად ეს ლექსი არის ასეთი. მეო ილია ჭავჭავაძე ამბობს, ვარო ძალიან მაგარი ადამიანია. მე ვარო ძლიერიო, უტეხიო, ვით სალი კლდეო. მეო ვერ შემარყევს ვერაფერიო. მეო გაუძლებ ყველაფერს, გაუძლებ შიმშილს, გაუძლებ სიცივეს, გაუძლებ სატრფოს ღალატს. გაუძლებ რომ ზურგი შემაქცევ, ყველაფერს გაუძლებ. სალ კლდეს ხმარობს, როგორც მეტაფორას. მაგრამ ვერ გაუძლებ ერთ რამეს. ეს არის საკუთარი თავის არაფრობა. ის რომ მე ჩვეულებრივი ადამიანი ვიყო, რიგითი წევრი ვიყო, ამასო მე ვერ გაუძლებო. ანუ ილია ჭავჭავაძე იყო ადამიანი, რომელსაც ძალიან ზუსტად ჰქონდა ეს ამბიციები იყო, ამბიციის სამ სიტყვის ძალიან პოზიტიური მნიშვნელობით. მას ჰქონდა ეს ამბიცია, რომ იყო ერის და მე ეს პოეტი დაწერა, ახლა ამბობს ადამიანი, რომ ღმერთთან ვლაპარაკობ, რომ ერთ წინ წარუძო. ასე არის ილია ჭავჭავაძე შემოსული ამ სამოღვაწეო ასპარეზს. მე მოხდება უცნაური რამ, ის ქმნის ამ იდეოლოგიას, ამას
ლიბერალურ ნაციონალურ ინტერესებზე ორიენტირებული ლიბერალურ დემოკრატიული იდეოლოგია ქართული ნაციონალიზმის მეთაურიც ეგ არის, ოღონდ ეს არ არის ის ლიბერალიზმი, რომელიც ასე გაცვდა და ასე მასხადა უფრო ჰუმანურობას დავარქმევთ. იცით რა, ეს არის კლასიკური ლიბერალიზმი, რომელიც აღიარებს პიროვნებას და აღიარებს თავისუფლებას, ოღონდ ის შებოჭილი არის პასუხისმგებლობით და მოვალეობის განცდით. ანუ ეს არ არის ნამდვილი ლიბერალიზმი, რა ეს არის. სხვადასხვა ლიბერალიზმი ქრისტიანული მოძღვრებიდან მოდის, იმდენად რამდენადაც პიროვნებას აღიარებს როგორც სამყაროს ცენტრს და აღიარებს თავისუფლებას როგორც ის რასაც ჩვენ ახლა ლიბერალიზმს ბად გვასაღებენ, ეგ არის ლიბერალური ფუნდამენტალიზმი და როგორც ქრისტიანობას ჰქონდა ფუნდამენტალიზმი ინკვიზიციის პერიოდიდან, როგორც ახლა ისლამს თავის მშვენიერ რელიგიას აქვს ეს ფუნდამენტალისტური მიმართულებები და საშინელებები ხდება, ლიბერალიზმსაც ასეთი ფუნდამენტალისტური მიმართულება აქვს და ახლა არის ეს სხვარდაუდებელი თავისუფლება, როდესაც ყველა იქნება თავისუფალი და არავინ არ იქნება დაცული. ეს სხვა თემა, ბოდიში სხვა თემაზე გადავიდეთ. მე რა ხდება ახლა? ილია ჭავჭავაძე 63 წელს საქართველოს მოამბეს დეკემბერში ხორავს ჟურნალს, ეს არის ჟურნალი, საიდანაც ეს ახალი იდეოლოგია და ახალი რა არის იცით, ფორსირებულად უნდათ ერის მენტალური ბუნების და ღირებულებითი სისტემის ტრანსფორმაცია. ფაქტობრივად ახალი ნაცია იშვა. 10-12 წელიწადში ახალი ნაცია იშვა და 64 წლიდან ილია ჭავჭავაძე ქრება. ის არის ცოტა ხანს ქუთაისში, მომრიგებელი შუამავალი თუ მოსამართლეა და აქეთ შუამავალი, აქეთ მომრიგებელი შუამავალი. მე მიდის დუშეთში, 73 წელს ძლივს ჩამოვიყვანენ იქიდან, ის წერს, მუშაობს, მაგრამ ასპარეზზე არ აჩენს. მე ჩამოვიდა ბანკი დააარსა, ისევ ჩაერთო. 90-იან წლებში ივერიაზე უკვე ისეთი ყურადღებას აღარ აქცევს ივერიას და 900-იან წლებში ილია ძალიან დაღლილია. ავადმყოფია ძალიან დაღლილია, მისი ნება ნელ-ნელა ტყდება. ასე ჯერ წერა-კითხვის საზოგადოების თავმჯდომარეობიდან წავიდა, მერე ბანკიდან წავიდა, მერე თეატრალური დრამატული საზოგადოება, ყველა საზოგადოები და 905 წელს დაწერა ანდერძი. აი უჩვეულო არაპროდუქტიულობით გამოირჩევა ამ პერიოდში, წერს რამდენიმე ძალიან საინტერესო პუბლიცისტურ ტექსტს, მაგრამ აი 1888 წლიდან, როცა მან ოთარანთქვრივი გამოაქვეყნა, ამის მერე სამიოდე ლექსი აქვს სულ დაწერილი. ანუ ასეთი ადამიანი იყო, უცნაური ადამიანი იყო. შეგვიძლია ჩავთოთ? აჰა. დღევანდელ დღეს თუ არ შეადარებთ დაუშვათ აი 900-იანი წლების აი რამეთი გაგონებთ დღევანდელი სიტუაცია აი აჭრილია სიტუაცია. მაშინ იდეები მაინც იყო რაღაც. აი ახლა მე გეტყვით ან სწორი ვარ ან არ ვარ სწორი. ეს პარალელი ან არის სწორი ან არ არის სწორი. არჩილ ჯორჯაძეს აგან დიდ მოაზროვნეს ადამიანს აქვს ასეთი რამ. რა ვითარება იყო 900-იანი წლების საქართველოში? პარტიები გაჩნდა. ილია ჭავჭავაძე სხვადასხვა წინააღმდეგი ცოტა გვიან 10-იანი წლებიდან და როგორც არსებობდა როგორც ჯგუფი, ოღონდ არაფორმალიზებული პრესაც ჰქონდათ და 918-ში გაფორმდა როგორც პარტია რამდენადაც მაგრამ ძირითადად ეს არის სოციალ-დემოკრატები თავისი ორი ფრთით, მენშევიკები და ბოლშევიკები და სოციალ-ფედერალისტები. არჩილ ჯორჯაძეს დაპირობითად რომ ვთქვათ. აი რითი მაგონებს? არჩილ ჯორჯაძე ამბობს ასეთ რამეს. აი რა ვითარებაში ვცხოვრობთ ჩვენ. ეხლა ვინცო გამოვაო და იტყვისო რომ მეო ქართველობაო, არ მეთაკილებაო. არ მეთაკილებაო და ქართველი ვარო. ეგ იმას ნიშნავს რომ შენზე თითს გამოიშვერო და იტყვიანო რომ შენ ხარო ჩამორჩენილიო, რეაქციონერიო, შენო ხარო წარსულის გადმონაშთიო, მაგრამ თუ იტყვიო რომ ერი არ მწამს და პატრიოტიზმმა დრო მოჭამაო, აი მაშინ იტყვიანო, აი ჩვენი მხსნელი. აი ჩვენი მხსნელი, თავს მოაში და იტყვიანო, აი გამოჩნდა ადამიანი ჩვენ და ასე შემდეგ. აიჭერა. აი ეს აჭრილი სიტუაცია, აიჭერა სიტუაცია, მაგრამ რა არის ისიც საინტერესო? ილია ჭავჭავაძე ფიზიკურად ხომ გაანადგურეს, არსებითად ილიას იდეოლოგია უნდა ვთქვათ, ეგ ახლა სიმართლე ეს არისა და თუ დავმალავთ ისტორია გამოცდილება გაკვეთილია, მწვრთნელია და თუ ჩვენ მას დავამახინჯებთ, ის კარგ მასწავლებლად და მწვრთნელად არ გამოგვადგება. ილიას იდეოლოგია დამარცხდა. მარქსიზმთან შეტაკებაში ილიას იდეოლოგია დამარცხდა, მერე არის მარქსიზმის
ცოტა ხანს ნამდვილი მარქსიზმის და მეორე ლენინის ინტერპრეტაციით საბჭოთა პერიოდში. ილია მარქსიზმზე რას ამბობს, იცით, სპეციალური წერილი არა აქვს, მაგრამ რამდენჯერმე ახსენებს და ახსენებს ყოველთვის დადებით კონტექსტში. მარქსიზმი მიიჩნევს ძალიან საინტერესო მოძღვრებად და ერთგან უწერია დიდებული მარქსი. მაგრამ ის თვლიდა, რომ მარქსიზმი თავისი ბუნებით საინტერესოა, ოღონდ შორეული მომავლის საქმეა და მცირერიცხოვანი სუსტი და სახელმწიფოებრიობის მქონე ერისთვის ეს არის დამანგრეველი და დამღუპელი. ანუ ის ზოგადად მარქსიზმს კი არ უარყოფდა, არამედ უარყოფდა მარქსიზმს საქართველოში. რა შეედავებოდა ქართველ მარქსისტებს? მარქსის გაუგებლობაში. ამა თუ მარქსიზმი და მარქსიზმის თუთი ყუშებს ეძახდა ნოე ჟორდანიას ჩაფით. ხო, ასე ეს გავს, მაგრამ მე მოხდა საინტერესო რამე მოხდა ახლა თუ ცოტა ესეთი ფრაგმენტული კი გამოდის ჩვენი საუბარი, მაგრამ საინტერესო მოხდა. აღმოჩნდა რომ ეს იდეოლოგია ილიასი და ეს სისტემა იდეების ღირებულებისა კი არ მოისპო და განადგურდა, არამედ რაღაცა დაკონსერვებულივით იყო. და აი სტალინის სიკვდილის მერე 60-იანი წლებიდან, როდესაც კრახი განიცადა და თვითონ ჯერ კრიზისი და მერე კრახი კომუნიზმის იდეა, ეს ახლა იდეოლოგიურ სიმწირე საზოგადოებას არ შეუძლია, ეს რაღაცით უნდა შეივსოს. და ნელ-ნელა ცოცხლდება ილია ჭავჭავაძის მიერ საფუძველს ჩაყრილი ეს იდეოლოგია. ისტორიისადმი გამახვილებული ყურადღება, ენობრივი თვითშეგნების ამაღლება, კონსოლიდაციისკენ სწრაფვა. ეს არის ის, რასაც ილია ჭავჭავაძე ასე ვთქვათ ქმნიდა, გადაგებდა და ეს ვრცელი თემაა და სამწუხაროდ არც ისე კარგად გამოკლებული. აი ერთი მაგალითი უნდა გითხრათ, რატომ ილიაზე იყო დაფუძნებული ეს ეროვნული. ჩვენ ფაქტობრივად იმ სივრცეში ვცხოვრობთ. ხო და პრინციპში დღეს ტრანსფორმირებულში. ეხლა სხვა დროა და თან სახელმწიფო გვაქვს. ხო, ერთი მაგალითებში, ზოგჯერ დეტალებშიც კი ტენდენციები, მიმართულებები და რაღაცები ჩანს. ბატონო თამაშ, ჩავრთოთ მაშინ ერთი რაზეც იყო ლაპარაკი და მე დავუბრუნდით. იმ დღეს არავის გახსენებია, რომ პირველად თავისუფლების იდეა ილია ჭავჭავაძემ 1905 წლის 6 მარტს თავადაზნაურთა თათბირზე გაახმოვანა. რასაც ცისკარში ნოე ჟორდანიას წერილი მოყვა. გაზეთი ცისკარი, მე-7 ნომერი, ქართველი ხალხი და ნაციონალიზმი. ავტორი ნოე ჟორდანია. ქართველი ინტელიგენცია და მათი მედროშე ილია ჭავჭავაძე მუდამ საქართველოს განთავისუფლებაზე ოცნებობდა, მაგრამ სულ ტყუილად. მან დიდი შრომა გასწია იმისთვის, რომ რაიმე გზით მიეგნო ხალხის გულისათვის და შიგ ეროვნულობა დაესადგურებინა. მაგრამ მისმა ამდენი ხნის მუშაობამ მუქთად ჩაიარა. მისი ეროვნული დროშა ხალხმა ერთი დაკვით უარყო და მის ალაგას ააფრიალა ინტერნაციონალური დროშა. გაზეთი ივერია 1900 წლის 23 მარტი, 65 ნომერი. პატარა საუბარი, ავტორი ილია ჭავჭავაძე. ამ ქვეყანაში ხმა უნდა აიწონოს და არა დაითვალოს. გნებავთ თუნდ 10,000 კაცს ხელს მოვაწერინებ, რომ დედამიწა ხარის რქაზე და დგას და ნუ თუ ეს მცირეოდენ ცოდნე კაცისათვის საბუთია. ნუ თუ ამ 10,000 კაცის ხმა უფრო მეტს იწონის, ვიდრე ერთი ხმა გალილეი. თუ კაცი თვითონ ნოლია, გლეხია თუ თავადი. 1000 ამისთანა ნოლები, რომ ხელი-ხელ ჩართულად გაგვიმწყრიოთ, მაინც ნოლია და ნოლი. ეს ხომ პირველი კლასის გიმნაზიელმაც იცის და რატომ ბატონ ჟორდანიას არ ასწოდნია. გაზეთი კვალი 1900 წლის 2 აპრილი, მე-14 ნომერი. ყბადაღებული ქართველი ხალხი, ავტორი ნოე ჟორდანია. სახელოვანმა ილია ჭავჭავაძემ თავისი ერთი ყუმბარა ამ 10,000 კაცსაც ესროლა და თან გამოუცხადა, თქვენ ნოლები, ესე იგი არაფერი ხართო. მაგრამ რადგანაც მთელი ჩვენი ხალხი ასეთი ნოლებისაგან შედგება, მას ყველა წყალწაღებული ყოფილა. აი სადამდე მივიდა ივერია. იმედია ამ შეურაცხყოფას არ დაივიწყებს ასე ყბადაღებული ქართველი ხალხი. ნოე ჟორდანია ამ სტატიას 3 წერტილით ამთავრებს. გაზეთი ივერია 1900 წლის 16 აპრილი, 91 ნომერი. ქარაფშუტობა, ორთავიანობა და ორპირობა უმეცრისა. ავტორი ილია ჭავჭავაძე. რისი თქმა გნებავთ ამით, რასაც უკანასკნელი სიტყვები ამბობენ, ბატონო ჟორდანია? რომ ვეღარას გახდით, რა საქართველოს ერთად მაბეზღებთ განა? ეს რა საქმეზე აქესებთ ქართულ ხალხს? რომ იმედია ამას არ დაივიწყებს საქართველოს ხალხიო და 3 წერტილით ამთავრებთ თქვენს სიტყვას.
რაგნებავდათ ამითი გეთქვათ და რა დაგრჩათ კიდევ სათქმელი რომ 3 წერტილი ჩაურდეთ ამ სიტყვებს ბოლოში. ღმერთმა შეგინდოთ ეს უკადრისი თუ უარესი არა საქციელი. ეს საგაზეთო პოლემიკა წიწამურის ტრაგედიით დაგვირგვინდა. აშკარაა და აშკარად ვიტყვი ილიას მკვლელებს რომ შეეძლოთ საქართველოსაც მოკლავდნენ. წერდა ვაჟა-ფშაველა. ეს სიტყვები ქართულ სოციალ-დემოკრატებს ეხებოდა. მათ ვინც უარყოფდნენ ენას, ეროვნებას და თვით ტერიტორიასაც კი. მათ ვინც ილია ჭავჭავაძეს უნაყოფო ხეს, ნაფოც თუ შხამიან ბალახს ადარებდა და ცხოვრების ნიადაგისაგან მოკვეთას უქადდა. 11 წლის შემდეგ 1918 წლის 26 მაისს სიონის ზარების გუგუნი ახალი ეპოქის დაწყებას იუწყება. რამდენიმე ახალგაზრდა მთაწმინდაზე ადის და ილიას საფლავს ჩასახავს. საქართველო თავისუფალია. დაეთუნდ მოუკვდე არ მეშინია. მაგრამ კი ისე, რომ ჩემი კვალი. ნახონ მათ ვინცა ჩემს უკანულია. თქვენ აღასრულა მან თვისივალი. შენ გააკეთე ქვეყნისთვის ის, რაც ტოლფასია 9 თვალამზის. ილიას მიერ გაგორებული თავისუფლების ბორბალი თვითონ მიგორდა 1918 წლის 26 მაისს და მიგორავს ეხლაც. მიგორავს ჩუმად, მაგრამ დანიშნულების ადგილას მაინც მიგორდა. აი, ხო და აი ჩვენს დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ძვირფასო საზოგადოებო, აი ეს იყო ის პოლემიკა, რომელიც მიდიოდა 1900 წელს, ორი გაზეთი ერთმანეთს როგორ ეპაექრებოდა და ზუსტად აი ამ პაექრობაში დაიჩაგრა, ესე ვთქვათ, ილია ჭავჭავაძე, იმიტომ რომ ესე ვთქვათ დღევანდელი სიტყვით რომ ვთქვათ, გამარგინალება დაუპირეს და გაამარგინალეს კიდევაც ეს მოკუცებული კაცი. ტერმინოლოგიურად ცოტა ჩემს შეშფოთებელს იწვევს, მაგრამ რატო ილიასთან მაგრამ ასე შინაარსობრივად მის სიტყვას ფასეა. მოდით ესე ვთქვათ, დაუკარგეს. საზოგადოების ნაწილი განწყობა ესეთი იყო, რომ ილია ჭავჭავაძეს იმდენად დიდი იყო ეს ახალი იდეოლოგიის ხიბლი და მე ამას დაუკავშირებდი თაობათა შორის მენტალურ განსხვავებებს. სხვათა შორის ილია ჭავჭავაძე მაშინ როცა მამათადაც შვილთაც ცნობილი კამათი იყო, ჩვენ ბევრი რამ შეგვიძლია გამოვიყოთ და უშუალოდ რას ლაპარაკობდნენ და უშუალოდ მაშინ ერთერდალებული რას ეუბნებოდნენ ძველ თაობას. რას აკადრებდნენ ძველ თაობას და გადავიტანოთ ის ახალ თაობაზე, გარკვეული ტრანსფორმაცია და ტერმინოლოგიური ცვლილებები, რომ ესე იგი შინაარსი ერთი და იგივეა, თუმცა რა თქმა უნდა ეს გაცილებით უფრო მეტად რადიკალური იყო სოციალ-დემოკრატიული მოძრაობის იმთავითვე მოსდგამდა ეს საშინელი შეულიგებლობა და უხეშობა და გაუთვალისწინებლობა თან პარტიული ელფერით. და რა თქმა უნდა, მაშინ პარტიული ელფერი არ იყო, ილია იანბურდა პარტიები დაუყოვეს საქართველოს, არაერთის უთქვამს და ეგ აბსოლუტურად სწორია. და დღეს საერთოდ ხომ ამ ამდენიმე ერთი საუკუნით აქეთ რო გადმოვიდეთ და მეტით, ნუ ახლა ის რაც ჩვენთან უბრალოდ ის რაც ერთი საუკუნის შემდეგ მოხდა საქართველოში. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, მაშინაც რუსეთის იმპერიის გლოვა მიდიოდა, მაგრამ აქ დაიშალა. და პარტიების ასე ვთქვათ, ესე ჯუნგლებივით რო აღმოცენდნენ, ფანტასმაგორიული სცენარი იყო, ათეულობით და მე უკვე ასეულობით პარტიები აღმოცენდნენ და აბსოლუტურად ილიას ასე ეროვნული კონსოლიდაციის იდეას სრულად ფანტასტიკურ სიმწყეზე გადაიტანეს სინამდვილეში. მიუხედავად ასე ხო აი მე რამიდოდა მე თქვა ძალიან საინტერესოა მეთქი რომ აი თაობათა ბრძოლის იმაში თვითონ ეს რო განვიხილოთ ერთ-ერთ მთავარ ფაქტორად უნდა განვიხილოთ თვითონ ახალგაზრდებისა და ხანში შესული ადამიანების მენტალობა შორის განსხვავება. აბსოლუტურად განსხვავებული. და როდესაც მარქსიზმი მოდის და ახალი შემოსულია და ეს ახალგაზრდები ამ იდეოლოგიით იკვებებიან და ეს უკვე ილიას ანაბოზე გადაგდებული არ იყო. ხოლო ძალიან ესეთ იერარქიულ და ძველ და ესეთ სისტემებში, საზოგადოებრივ სოციალურ სისტემებში გვაქვს ჩვენ ჰარმონიული
დაუშვათ დამოკიდებულება თაობებს შორის, როდესაც უხუცესები თქვენ ისტორიულ დამოსილებაზე როდესაც ეს უწყვეტობა მიდის, გადაცემა მიდის და არის პატივისცემითარი გამორჩეული საზოგადოება და წარმოუდგენლად ითვლება დაუშვათ იქ ასეთი ეიჯიზმი. თუმცა ამას თავისი მინუსებიც აქვს ამაში. ადათი, რომელიც კანონებისთან ერთად მართავდა ამ სოციალურ სისტემას და სოციალურ სტრუქტურას. განვითარებული ახლა ცოტა ისეთ რომ გადავიდეთ განვითარებული ქვეყნები, ისინი თავდადათობრივ სამართალს ეყოლებიან. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც არ ეყრდნობა თავდადათობრივ სამართალს და ესე ვთქვათ მოხვეული აბსოლუტ იმპორტირებული გვაქვს საქართველოს. კი ბატონო, ის რაც არ არსებობს, ჩიქაში ატკილი ძალიან საინტერესოა ისიც რომ ახლა გზა ვინ გაუხსნა გზა მარქსისტებს? თერუდალეულმა გიორგი წერეთელმა, რომელმაც მისცა თავისი გაზეთი. ახლა ფორმალურად სხვა რედაქტორი იყო, მაგრამ მართავდა გიორგი წერეთელი. დროების გულისხმობ. არა, ყავს. 97 წლიდან უკვე კვალი არის მარქსისტების, 98 წლიდან უკვე ჟორდანია ერთპიროვნულად მართავს, მას გიორგი წერეთელმა ჩააბარა, ამას ჰქონდა თავისი мотиваცია, მაგრამ მე მაინც როგორც ჩანს მომიწევს ესეთი მძიმე ტვირთის აღება და რაღაც ჟორდანიაზე სხვა რამეებიც უნდა ვთქვა. შეიძლება. ასეთი სწორხაზოვანი ფიგურა არ არის. მე რამდენიმე ფაქტს ვიტყვი და მე შეიძლება ვცადოთ სურათის გამთლიანება. თუმცა რასაკვირველია თვალის დახოჭვა იმ ნეგატიურ მხარეზე არ შეიძლება და ამაში მე სასავსებით გეთანხმებით რომ ის უღირსი მეთოდებით ებრძოდა ილია ჭავჭავაძეს. ეს არის ახლავე გეტყვით 1896 წელი ილიას ჰქონდა გადაწყვეტილი რომ ივერია ვინმესთვის გადაეცა. იმას ზოგჯერ კარგახანს დავით მიქელაძე მართავდა, მე გიორგი ლესხიშვილი იყო ფაქტობრივი რედაქტორი, თვითონ ფორმალური რედაქტორი, ასეთი პერიოდებიც იყო და ილია ჭავჭავაძემ გადაწყვიტა ვინმესთვის გადაეცა გაზეთი და მან შეარჩია რაც არ უნდა გავსაოცარი იყოს ეს ნოე ჟორდანია. დაიბარა ნოე ჟორდანია, ჰქონდა მასთან საუბარი, პირობა იყო ასეთი, ცოტა უცნაურიც კი, პირობა იყო ასეთი, რომ სრულუფლებიანი რედაქტორი იქნებით თქვენ, გამომცემლობას ვაგრძელებ მე გავოვცემ და თუ ჩვენ შორის აზრთა მნიშვნელოვანი განსხვავება იქნება, მაშინ მე უნდა მქონდეს უფლება, რომ თქვენი სტატიის გვერდით ჩემიც გამოვაქვეყნო. აი ესეთი. ნოე ჟორდანია მამაზე მაშინვე უარი არ უთხრა, მაგრამ მიფიქრა და მერე უარი უთხრა, იმიტომ რომ მათ უკვე ფაქტობრივად საკუთარი კვალი ჰქონდათ და საკუთარი გეგმა ჰქონდათ. ეხლა ძალიან საინტერესოა რა мотиваცია შეიძლება ჰქონოდა ილიას, როდესაც ნოე ჟორდანიას ცოტა ისეთი კაცის აი ჩიხამდე მისული ადამიანის საქციელია ესა რომ ცდილობს იპოვოს საერთო ის მას ეშინია ეს განხეთქილება რას მოუტანს ქვეყანას იპოვოს საერთო ანუ რაღაცა მოძებნოს ველი სადაც შეიძლება ინტერესთა თანხმდენილობა და შეარჩია მაინც და მაინც ნოე ჟორდანია იმიტომ რომ სოციალ-დემოკრატებიდან ეს ეროვნული ტენდენციები ყველაზე მკაფიოდ იმ დროისთვის და შემდეგაც ამ ფონზე სოციალ-დემოკრატების ფონზე მაინც ნოე ჟორდანიასთან იყო გამოხატული და მან ნოე ჟორდანიამ როდესაც თავისი პროგრამა წარმოადგენა ეს არის 90-იანი წლების დასაწყისი იქ ეროვნული ტენდენცია მკაფიოდ ჩანს ეხლა ორი თვალსაზრისი კრედო ნოე ჟორდანიას დაბეჭდილი ანუ ან მემუარულიდან მიმოწერიდან აღებული ან ხალხში გავრცელებული კი არა დაბეჭდილი გამოქვეყნებული ხელმოწერილი მის მიერ ორი კრედო პირველი ეს არის 90-იანი წლებისა როდესაც ნოე ჟორდანია ამბობს ასეთ რამეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს არის მისი ტექსტი ერთი თუ პიროვნება უნდა იყოს თავისუფალი თუ საზოგადოებას უნდა ჰქონდეს საკუთარი თავის მართვის უფლება მაშინ ერს როგორც ეთნიურ ორგანიზმს ასე ამბობს ისა როგორც რატომ არ აქვს უფლება მართოს საკუთარი თავი და ჰქონდეს საკუთარი სახელმწიფოებრიობა აი ამ იდეის გამო და ახლა რას ამბობს ნოე ჟორდანია ემიგრაციაში ეს არის ტექსტი 1925 წელს დაწერილი მისი ნაშრომიდან სუვერენობა ერის ბატონობა დემოკრატიის დამკვიდრება სოციალიზმის აი ეს არის ის გვარი ტრიადა თუ სამი მნიშვნელოვანი პრინციპი რომელზედაც მისი პოლიტიკური მსოფლმხედველობა არის დაფუძნებული ანუ გავიმეოროთ მას სუვერენობა ერის შესანიშნავი
ბატონობა დემოკრატიის გადასარევი, სოციალიზმი კი ბატონო ვიკამათოთ, მე არ ვარ სოციალისტი და არ მომწონს ეს, მაგრამ ვიღაცას მოწონს და აქთან არის ევროპულ სოციალიზმზე ლაპარაკი. ეხლა ჟორდანიას კიდევ ერთი საინტერესოა, რომელიც მათ ერთმანეთთან აკავშირებს, ეს არის ევროპეიზმი. სოლომონ დოდაშვილიდან მოკიდებული მთელი მე-19 საუკუნე გამსჭვალულია ევროპეიზმის იდეით. მე დიმიტრი ყიფიანი, მე ილია ჭავჭავაძე და აი ამ კონტექსტიდან არ არის ამოვარდნილი თქვენ წარმოიდგინეთ ნოე ჟორდანია, რომელიც ამბობს თავის შავით თეთრზე, თავის მემუარებში. ჩემი წარსული გამოცემული არის საბედნიეროდ ერთხელ აქ, ერთხელ უცხოეთში. ამბობს ასეთ რამეს, მე მივხვდი რუსული სოციალიზმის საით მიგვაქანებდა სიბნელისაკენდან გრევისკენ. ამიტომ მე იმთავითვე ევროპული სოციალიზმის ნიადაგზე ვიდექი. აი ესეც იყო რაღაცა შეხების წესი, ამ ევროპეიზმის კონტექსტიდან ნოე ჟორდანია არ არის ამოვარდნილი. თან მიაქციეთ ყურადღება ერთ საინტერესო გარემოებას. მე ვამბობ არა იმას, რომ ასე ვთქვათ, ეს სწორია თუ არა სწორი. მე ვამბობ ისინი რას ამბობენ და რას ფიქრობენ და მე მიმაჩნია სავსებით სწორად, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. მათთვის ნოე ჟორდანიას ჩაფლით, დოდაშვილიდან მოკიდებული. ეს ევროპეიზმი და ევროპული სააზროვნო სივრცეში შესვლა და ევროპულ კულტურულ სივრცეში შესვლა. ეს მათთვის არ არის პოლიტიკური ორიენტაციის საკითხი. ეს მათთვის არ არის კულტურული ვექტორის საკითხი. ეს მეტაფორულად რომ ვთქვათ, მათთვის არის დაბრუნება შინ, საკუთარ სივრცეში. იმიტომ რომ მიაჩნიათ ასე, რომ ქართველობა როგორც ეთნოსი და ქართული კულტურა როგორც თავისთავად ინდივიდუალური და უნიკალური მოვლენა, ყველა კულტურა უნიკალურია. იმ თავითვე მოხდა ევროპულ ღირებულებებზე დაფუძნებით და ქრისტიანობაზე დაფუძნებით. იმიტომ ქრისტიანული კულტურა ეს არის ევროპული კულტურა. ქრისტიანული კულტურიდან მოძღვრებით განპირობებული ღირებულებით სისტემა ეს არის და მე ახლა ეს ბიზანტინიზმი რომელიც გამოვიარეთა და ეს კავშირები და ახლა ერეკლე მეორეს პოზიცია რო შეაფასო, ერეკლე მეფის წერილები უნდა წაიკითხო აუცილებლად, როგორც ცადა მან კავშირები ვატიკანთან, როგორც ცადა გერმანიასთან, როგორც ცადა საფრანგეთთან, როგორც ცადა ვენეციის რესპუბლიკასთან, პიზის რესპუბლიკასთან, შემოგვიდა არ გამოვიდა არაფერი. და და არის გამოქვეყნებული წერილი პატრ ნიკოლასადმი, სადაც წერია არაჩვეულებრივი რამ, გასაღები მთელი ამ პროცესის. მესმის სიმძიმე რუსთა ჩემზედ ბრძანებლობისა. ციტატა. მესმის სიმძიმე რუსთა ჩემზედ ბრძანებლობისა, მაგრამ რა ვქნა? ამ ნაბიჯის გარეშე ქრისტიანობა დაიღუპება და ქვეყანა დაიღუპება. სწორი იყო, არ ვიცი, არასწორი იყო, არ ვიცი, მაგრამ мотивация არის ესა და ეხლა ნიკო ბერძენიშვილი თუ ვინმესთვის არ არის ავტორიტეტი, ეს არის მისი პრობლემა და არა ნიკო ბერძენიშვილის პრობლემა ჩვენ დიდი ისტორიკოსის. ფორმულას იძლევა. ვერ საიდან რომ ვერ გააღწია, აქედან მოძებნა ეს გზა ევროპაში გასასვლელად. და ფორმულირება არის ასეთი ბერძენიშვილისეული ერეკლე მეორის, რომ რუსეთის მეშვეობით ევროპასთან. რუსეთის მეშვეობით ევროპაში. ამიტომ აი ეს ევროპეიზმის ხაზი რაც არის და ეს ვთქვათ შინდაბრუნება რაც არის, თქვენ წარმოიდგინეთ ერეკლეს პოლიტიკაც კი ჯდება ამ კონტექსტში და ჯდება ნოე ჟორდანიას პოლიტიკაც. ესენი ევროპეისტები არიან. ხშირად მიფიქრია იმაზე თუ 21 წელზე, ხო, ესენი რომ მიდიოდნენ და ტოვებდნენ საქართველოს, ну ეხა ჩემთვის ეს არის, ну რა ვიცი ხა. ხო, ну აქედან ადვილია თქმა რომ უნდა გაეძლოთ და ვერ გაეძლოთ. უნდა გაეძლოთ, აი იყვნენ ერები, ვინც გაუძლეს და უფრო მეერე კიდე. როგორც ჩანს, ყველა რესურსი ვერ იქნა გამოყენებული. ფინეთი მაგალითად ეს იყო კიდე 30-იანი წლები. გამონაკლისი ადასტურებს წესს. არა, ეხა ყოველ შემთხვევაში ხა. შეტოვო შენი ხალხი და წახვიდე, ხო? მე მინდა ჩემი პოზიცია მაინც თქვა რომ ამ საკითხში მე ფინეთი პირდაპირ ლენინმა ბოძა ასე ვთქვათ სახელმწიფოებრიობა და შემდეგ რა თქმა უნდა გაუძლეს და გარდა ამისა ფინეთი გაუძლეს მაგას ვიძახი იქნებ გაგვეძლო საქართველოს გეოგრაფია ამ შემთხვევაში აბსოლუტურად განსხვავებული ვერანაირად გაუძლეს. გამოიწოდა სრულიად
გეოპოლიტიკას მე ვერ ჩავერთვები. მოკლედ გაქცეული იყო მთავრობა მაგას იძახი. არა, მე ვერ ჩავერთვები ამ პოლემიკაში, იმიტომ რომ ასე ღრმად მე ამაში არ ვარ ჩახედული. თუმცა ასე ჩანს, რომ ყველა რესურსი ალბათ არ იყო გამოყენებული. ჩახედული ღრმად, მაგრამ რესურსი ვერც იქნებოდა. ალბათ. ხო, ვერ გეტყვით ახლა. თავიანთი გენერლები მაშინ სახლებში დააგდო. თავარი არის ერთი მომენტი. სომხეთმა რომ შემოგვიტია, ეგ დრო არ არის? არა, ის ადრე ის 18 და განსხვავებული თავი. თავი გავაკეთოთ, ის ცოტა უფრო ადრე. როგორ მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარება? რა ძალები მუშაობდნენ და რამ გახადა შესაძლებელი საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება უბრალოდ. რომ არ ყოფილიყო გერმანიის პოზიცია? გასაგები, მაგას ვიძახი ზუსტად. პეტრად გამოხატული და რომ არ ყოფილიყო ბავარიელ სამთავრობო კორპუსი. სულად სხვანაირად დაეწერებოდა გარწმუნებს საქართველოს ისტორია, იმიტომ რომ იქ იყო სულად ქაოტური მდგომარეობა. იმ დონეზე რომ ჩვენ ხო გვახსოვს 90-იან წლებში დაახლოებით ცენტრალური პოლიციელები შეიკეტა იმაში, პოლიცია რო შეიკეტა, მილიცია მაშინ პოლიცია რო შეიკეტა და გამოდიოდნენ გარეთ. აი, ასეთივე სიტუაცია იყო მთელ საქართველოში. არანაირი რესურსი წესრიგის დამყარების ახალ მთავრობას, რომელიც აგერიშდა ყოფილი ახალგაზრდობის სასახლეში არ ქონდა. მაგას ვიცახი მე ზუსტად. ის კი არა, ხო და რაზე ახსა იმაზე ვსაუბრობ, რომ როდესაც ფინანსზე ვსაუბრობ და როდესაც ვსაუბრობ საქართველოზე, უნდა გავითვალისწინოთ სხვა მენტალობები. აბსოლუტურად განსხვავებული, რადიკალურად განსხვავებული ვითარება არის. თან პარტიული წინააღმდეგობებიც ვერ დაიცლია. ეს მენტალობა ამაში გვარდიის პრობლემა გახსოვთ, ხო? ეს პრობლემა ფორმებია ეს, თორე რაც იყო ზუსტად რაც ხო და მაგას გურამიშვილი წერდა რა ქვია რომ უკრაინაში დაისვენა და ხანდა კიდე კაი რომ მოიტაძეს თორე არც ეგ არა მაგას ვიძახ არც ეგ მაგრამ მისი პოეზია არ იქნებოდა იმიტომ მაგას ვიძახი ზუსტად არა ეროვნული რამე ვარდბულბულიანს დაწერა რამე ვარდბულბულიანს რამე უბედურებას დაწერდა და რომ არ ყოფილი გურამიშვილი რო არ მოეკაცა ლამისხანიდან ლეკებს და არ გადაერჩინათ კაზაკი რო გაქცეული ჩვენ არ გვექნებოდა პატრიოტის სურათი ხო რაც ხდებოდა იგივე ხდებოდა ზუსტად და იგივე ხდება ახლა წინდა ეს არის ჩვენი მუდმივი პრობლემა ამას უნდა მოუვაროთ ჩვენ ილია ჭავჭავაძესთან მიმართებაში ეს ხდებოდა კონსოლიდაცია არის უალტერნატივო კონსოლიდაცია აშკარად ეთხოვოდა რომ იმჟამდელი ხელისუფლება არაეროვნული ხელისუფლება იყო არაეროვნული იყო ეს რამეს ვიტყვი კიდე ახლა მე მგონი ინტერნაციონალური უფრო იყო ვიდრე ეროვნული კი ბატონო ჩვენ გვახასიათებს ერთი გვახასიათებს ესეთი გაუბრალოება ისტორიული სურათის ამას მოუბრალოთ ხომ კერპების შექმნით ვარწმუნებთ ყველას რომ აი ეს კერპები რომელსაც ჩვენ ვქმნით ადამიანის სულებს არ შეამოვნებთ დარწმუნებული ის უამრავი ტყუილით არის შემკობილი მერე რაღაც ვდეთ რაღაც სამართლებრივ წარმართული ილია ჭავჭავაძე უდიდესი მოღვაწე იყო მაგრამ ის რომ იყო მარტო ილია ჭავჭავაძე იმ დროს არასწორია ცხადია სტომელი არასწორია უამრავი შეცდომაც ჰქონდა მას იგივე დავშვა ჩვენ პოლემიკა მაჩაბელთან საბანკო საკითხებზე ილიას პრინციპს თუ შეეხებოდი მე იმ დადობა არა მალე დადობა არის მას უნდა ძალიან უკომპრომისო ხასიათი ძალიან უკომპრომისო ეს უკომპრომისობა შეიძლება შემთხვევაში ამბიციითაც იყო განპირობებული განაუდგა ვინც ახლა წყაროების რაღაც წელებს შეიძლება არ მაქვს პრეტენზია რომ ყველაფერი ვიცი მაგრამ რაც ვიცი და წამიკითხავს შე შემთხვევაში არ არის ერთმნიშვნელოვნად ეს საქმე და ილიასთან მიმართებაში ყველას გამთხუნება არ შეიძლება ეს იყო უდიდესი მოღვაწე, მაგრამ მიზეზთა გამო სხვათა და სხვათა ხშირ შემთხვევაში დაპირისპირებების ხდებოდა ამის გამო, მისი ხასიათი ამის შესახებ, ხო? თუმცა ახლა რა თქმა უნდა, იქაც მეორე მხარესაც ანალოგიური ქართული სინდრომი იყო, ეს რა არის ქართული სინდრომი, რაც ვეძახი? ოღონდ თავისი თვითონ წარმოჩინდეს თვითონ იყოს ესე იგი თვითონ თქვა სადღეგრძელო და პირველი მთქმელი უჩემოდვინე და დაქცეულა ქვეყანა უჩემოდვინე ეს არის თავარი თვითონ პროცედურა აი ეს რასაც ჩვენ ვსაუბრობთ რა თავის მენტალობა რა არის ჩვენი რომ ადამიანებს უნდათ რომ პირველ რიგში თვითონ წარმოჩნდნენ
ანუ ჩვენ მუდმივად ესე ყველა ეძებს რომ იყოს თამადა. და ისინი ვის თამადები არ არიან, ყველაში თამადას ეძებენ. ერთი თამადა მეორის თამადობას გამორიცხავს, სხვადასხვა სუფრებზე უნდა ითამადონ. გამიგე ესე რომ ვთქვათ, მარტივად რომ ვთქვათ. სადაც ყველა სფეროში ამით არის გამშვალული უჩემოდვინი მღერათა სინდრომით და ვერ ხდება, ამიტომ გაერთიანება ამის ვერ ხდება. პროცედურა თვითონ მენტალურად აი გამორიცხავს გაერთიანებას და გაერთიანების და ერთობის ანუ რაიმე ტიპის ძლიერი ერთობის, ქართველების მიერ ძლიერი ერთობის შექმნა თვითონ მენტალობით არის გამორიცხული. აქედან გამომდინარე, რომ თუ ერთობას ვერ შექმნი, ვერ დიდ საქმეს, ეროვნულ საქმეს ვერ გააკეთებ. ამიტომაც არის, რომ არა დავამთავრებ. გადავახმოთ მაგ საკითხს. თქვენ ნუ დაეთანხმები და ფაქტი აგერ არის სახეზე 5 საუკუნეა. მოდი და ნუ დავეთანხმები. ამით აქედან გამომდინარე, სწორედ ეს სიმართლეს თუ არ იტყვი, ეს მენტალობა გავყურება ჩვენ მეორე თვისამდე. თუ მივახცევთ იქამდე. ეს არის თავარი პრობლემა. ეს როგორ უნდა დაძლიო და ვიცამი რეცეპტს გამოწეს. ფაქტი ერთია. ელაპანისმობით და იმეების შექმნით რაღაც მეების რა ქვია, უცდომილების შექმნით, უცდომელი შექმნით არ გადაიჭრა. მაგალითი არის ყველაფერი რა, მაგალითობის შექმნით რა. იქ მე მაგას ვიძახით, იქ რო ყოფილიყო დაუშვათ სხვა ეროვნული კაცი სათავეში და თავის ეროვნული ხელისუფლებით მაგას ვიძახი და კონსოლიდაციასაც მოახდენდა ერის და უფრო აი მოდი ფაქტი ვთქვათ ასეთი ის დამფუძნებელი კრება არჩევნების გზით შეიქმნა ხო პირველი პარლამენტი საქართველოში 100 მე როგორც მახსოვს იყო 130 ადგილი და არჩევნების გზით ანუ სადაც იყო ხალხის და ერის ნება გამოხატული არა სოციალ-დემოკრატებმა აიღეს 109 ხმა 130. ანუ გააყავთ. 8 ხმა აიღეს ფედერალისტებმა და ეროვნულ დემოკრატებმა და რამდენი რჩება მან და აღარ მახსოვს რამდენი რჩება ერთ სიტყვით. სოციალ-რევოლუციონერებმა 4 ხმა აიღეს თუ არ ვხდები მათ, არა 4 თუ 3 თუ 4. მე როგორც მახსოვს ახლა ვერ დავიჩინე. ეროვნულ დემოკრატებმა 8 აიღეს ფედერალისტებმა და ეროვნულ დემოკრატებმა 109 იმათ ახლა რამდენის დარჩა ეს აიღეს სოციალ-რევოლუციონერებმა სხვადასხვა ლეო ქიაჩელი იყო იმ პარტიაში სოციალ-რევოლუციონერები და ხო ანუ ახლა ნახეთ როგორი ვითარება არჩილ ჯორჯაძე არ იყო სოციალისტი მაგრამ მის პარტიას ერქვა სოციალისტურ ფედერალისტური როდესაც კითხეს მას რომ ახლა სოციალისტური იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა რადგან პარტია ვართო და რაიმე სიმპათია მოვიპოვოთ და მოვიზიდოთ ხალხი სოციალიზმი თუ არ ეკნება შიგო და სოციალ თუ არ ეკნება მაშინ ეს უკვე იმ თავი თუ გაკვეთრებული პარტიაა ანუ გარემო არის ასეთი ეს სივრცე არის ახლა სოციალ რასწანა დიახ შეცდომები უშეცდომა არავინ არ არისა და ილია ჭავჭავაძე ზოგჯერ აი ცრემლებამდე შეიძლება ადამიანი მიხვიდე როგორი ტრაგიკული ნაბიჯებია გადადგმული. აი მაგალითად ასეთი. მისთვის ტრაგიკული. რომ სწორი ბრძანეთ თქვენ, ახლა მან იცოდა რომ პარტიების შექმნა იყო გარდაუვალი, მაგრამ მიიჩნევდა რომ პარტიები და პარტიული ბრძოლა დაშლიდა ამ კონსოლიდირებულ ორგანიზმს. ამიტომ არ იყო მომხრე პარტიების წარმოშობისა. მაგრამ 1905 წელს წერს პარტიის წესდებას. თვითონ აპირებს პარტიის შექმნას. ექვთიმე თაყაიშვილთან, ივანე ზურაბიშვილთან შენ ხარ ჩემი ბატონი გიორგი ჟურულია კიდევ იქ რამდენადაც მახსოვს და კიდე რამდენიმე. რა ქვია ახლა პარტიას? წესდებაა დაწერილი დოკუმენტი არსებობს. ქართველ ავტონომის და კონსტიტუციურ დემოკრატიული პარტია. პარტია ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. წესდება არის დაწერილი უბრალოდ მისი რეალიზაცია ვერ შეძლო, იმიტომ რომ 1905 წელია. თან ძიმედ იყო ავად. რომ მოკლეს ილია ჭავჭავაძე, ექიმა რო გაჭრა, აღმოჩნდა რომ სულ ცოტა ხნის რამდენიმე თვის სიცოცხლე ჰქონდა დარჩენილი. ანუ ვინც კი ქონი იყო მანამდე იყო ევროპაში იყო სამკურნალო და იქ უთხრეს დიეტაა დასაცავი სიგარეტი არ უნდა მოწიო ეს არიცავდა არაფერს განუწყვეტლივ ეწეოდა და ამავდროულად და ჭამა უყვარდა ხო გურმანი იყო მაგრამ ისე ძალიან არა მაგრამ ვთქვათ რეჟიმის დაცვამას არ შეეძლო მუშაობაც ახირებული იცოდა და დასვენებაც ახირებული მაგალითად თუ მუშაობას დაიწყებდა დღე ღამე მისთვის იყო სულ ერთი ნაჭერი თეთრი პური და ერთი ჭიქა ყავა დილას შუადღე საღამოს ვერ იგებდა რომ თენდებოდა დილას რო შედიოდნენ უკვირდა რომ გათენდა უკვე მერე ორჩებოდა ამას
ერთი კვირა წამოწვებოდა ახლა შემოიწყობდა გაზეთებს და ისუნებდა იმდენ ხანს რამდენიც იმუშავა დაახლოებით და ამ პერიოდში მას საქმეზე ვერ დაელაპარაკებოდი. ნარდის თამაში კი ბატონო, ფანქოს თამაში კი ბატონო, ჭადრაკი კი ბატონო, ისეთი სალაღობო ბავშვებმა საქმე. აი არაორდინარული კაცი იყო. ტრაგიკული. თავისი ბუნებით. ახლა ის რასაც გალაქტიონი ამბობს, რომ მაშინ როცა წიწამოში რომ მოკლეს ილია, მაშინ ეპოქა გათავდა დიდი და ეს მარტო პოეტური გამოხატულება, პოეზია არ არის მხოლოდ ეს არის, აი აბსოლუტურად აი ზუსტი აზრია და აი ეს ეპოქა დამთავრდა. მაგრამ ჩვენ არსებითად იმ ღირებულებით სისტემაში ვცხოვრობთ. ახლა მოდი მაშინ ასე ვთქვათ, ოღონდ ტრანსფორმირებულია სხვა დროა. თავარი დამსახურება. ახლა მე რასაც ვამბობ, ეს არ არის უკამათო და არ არის ასე ვთქვათ, არავითარი პრეტენზია არ აქვს, რომ სწორია და სხვაგვარად. თავარი არსებითი, რაც უნდა ვისწავლოთ. ილიასგან რაც უნდა ვისწავლოთ და რითაც ის ყველაზე უფრო აქტუალურია დღესა. თავარი რაც არის ილიას, ასე ვთქვათ, აზროვნებაში და მის ნამოქმედებში. ეს არის დროის გამოწვევების მიმართ ადეკვატური საზოგადოების შექმნა. ანუ ალღო რომ ზუსტად იცოდე დრო რას მოითხოვს შენგან და არ მოერიდო ტრანსფორმაციებს. არც ღირებულებით, არც მსოფლმხედველობრივს, არც იდეოლოგიურს. ტრადიცია არ არის ფეტიში. ტრადიცია არის კარგი, როგორც საფუძველი სიახლის. ისტორიის მიმართ დამოკიდებულება როგორი იყო? სხვადასხვა დიმიტრი ყიფიანი უყრის საფუძველს, რომ ეს ისეთი დახურული სივრცე და დრო კი არ არის. ის არის ღია, ის არის ღია, როგორც გამოცდილება, როგორც გაკვეთილი და ერთგან აი დავით აღმაშენებელში პირდაპირ ამბობს, რომ კავშირი ისტორიასთან ეს არის ერის სიცოცხლის უნარიანობისა და მოქმედების უნარიანობის მაჩვენებელი, მაგრამ ვაიმერს, რომელიც წარსულში ჩაიკეტება. ანუ მისთვის მეტაფორულად რომ ვთქვათ, ისტორია ეს არის უკან კი მზერა კი არ არის, არის მზერა წინ, ოღონდ ყველა სიახლე უნდა იყოს დაფუძნებული ტრადიციულ გამოცდილებაზე. და აი ასეთ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ მივიღოთ დროით განპირობებულ გამოწვევებზე ვიპოვოთ ადეკვატური პასუხები. აი ეს არის ის, რაც მთავარია. ვართ თუ არა ადეკვატურები იმ გამოწვევების მიმართ, რომელიც საინტერესო რა ხალხია ახლა? ეს რა ხალხია? რა ჯგუფია ეს რა მოღვაწეები? არაფერი ბერკეტი მათ ხელშია. უზარმაზარი იმპერია, თავისი ბუნებით სასტიკი იმპერია, ასიმილატორი თავისი ბუნებით. უზარმაზარი იმპერია აწვება ამ ერთმუჭა ხალხს. და ასიმილაცია და რუსიფიკაცია არის სახელმწიფო პოლიტიკის რანგში აყვანილი. რანაირად გადარჩნენ? ხო? რანაირად გადარჩნენ? რანაირად შექმნეს ეს თვითორგანიზებული ახლა 19 საუკუნის დასაწყისის 18-ის ბოლო 19 საუკუნის დასაწყისის საქართველოს და დასასრულის საქართველოს ეს არის აი ესეთ სხვა ცადა მიწა დანგრეული, დაშლილი, დანაწევრებული, არაორგანიზებული, არაკონსოლიდირებული, დაქვეითებული კულტურა, ეკონომიკა, ყველაფერი ასე შევხვდით ჩვენ ამ უბედურებას, ხო? 1801 წლის 12 სექტემბრის მანიფესტი. როგორ გამოვედი? შევხვდით უბედურებას. მე როგორ გამოვედით ახლა 19 საუკუნის ბოლოს ეს არის თვითორგანიზებული, ღირებულებებით შეკავშირებული, ვაჟა-ფშაველა წარმოიშვა. უნიკალური მოვლენა, ხო? ანუ კი არ დაქვეითდა ამ ბრძოლაში, არამედ გაძლიერდა. როგორ გაძლიერდა? რითი გაძლიერდა? ზუსტად ხვდებოდნენ დრო მათგან რას მოითხოვდა. ზუსტად ხო, აი 40-იან წლებში 1800 ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უბედური ეპოქა ჩვენს ისტორიაში, რომელზეც არჩილ ჟორდანიძე ამბობს, რომ ეროვნული ცხოვრების დეზორგანიზაცია სრულდებოდა თანამედროვეთა თვალწინო. წერილების წერა დაიწყეს ერთმანეთში რუსულად და გადაკეთება გვარების ბარატოვი, ჩოლოკაევი, ჭავჭავაძევიც კი ახლა არ უხერხდება გადაკეთება, მაგრამ მაინც გადააკეთეს. ანუ შინაგანი ნებაყოფლობითი რუსიფიკაცია იწყება. ამ დროს იბადება აზრი, კონცეფცია. ეს არის ეროვნული ხსნის კონცეფცია დიმიტრი ყიფიანის, რომელიც ამბობს ასეთ რამეს. აი საინტერესოა ეგ. აი რას ამბობს? მე ვიქნები ტახტის ერთგული. ხლა ესენი რომ ემსახურებიან, თუ ეს სამსახური არის უპირობო, ეს კოლაბორაციონიზმია, ტიპური. მაგრამ თუ პირობით არის, მე გავსინჯოთ რა პირობაა ეს. აი რა პირობაა ეს. ეს არის ტრაგიკული მოცემულობა,
რომლის შეცვლა მე არ შემიძლია, ჩემს ძალებს აღემატება, ამიტომ ამ ტრაგიკულ მოცემულობაში უნდა ვიპოვო გამოსავალი. ამიტომ ყალიბდება ფორმულა, ამას ქვია დიმეტრე ყიფიანის ფორმულა. მე ერთგული ვიქნები ტახტის და სისტემის მანამ, სანამ იქნება დაცული ჩემი ქართველობა. ჩემი ქართველობის დაცვა ნიშნავს რას? სწავლა მშობლიურ ენაზე, ღვთისმსახურება მშობლიურ ენაზე, პრესა მშობლიურ ენაზე, კულტურულ საგანმანათლებლო დაწესებულებები მშობლიურ ენაზე. ბატონო? კულტურული ავტონომია, დიახ, სერიოზული ავტონომია. კი. აი, ამას თუ არ დაგვანებებთ, შეიძლება ჩემი ქართველობა და თუ შეიძლება ჩემი ქართველობა, შეიძლება ჩემი ერთგულების გრძნობა. პრაგმატული პოლიტიკა. დღეს რა არის? ბატონო, ტრაგიკული ერთ რაღაცას ვიტყვი ბატონო. დღესაც ხო იგივე. მთლად ისეთი 40-იან წელს რო იყო ფლასები. საერთოდ სხვა. ჩვენ როგორ ჩანს, აი შეგვიძლია კელის მიუმატოთ და ჩვენ როგორ ჩანს ეს მეც მეხება რასაკვირველია და შეიძლება პირველ რიგში მე და ყველას გქო. ჩვენ როგორ ჩანს მაინც არა გვაქვს საფუძვლიანად გააზრებული რას ნიშნავს ის რომ სახელმწიფოებრიობა გვაქვს. წეგან ვამბობდი, ესე იგი არავითარი ბერკეტი ამ ხალხს არა აქვს რომ გადარჩნენ. მათი ბერკეტი არის ერთადერთი რამ სიტყვა და ტექსტი, ანუ ფიქსირებული სიტყვა, ტექსტი. ყველაფერი რაც გააკეთეს, ეს არის ახალი იდეების წარმოშობა, ამ იდეების გავრცელება, საზოგადოებრივ შემეცნებაში დამკვიდრება, მისი ამოქმედება, ამოძრავება, თვითორგანიზებული საზოგადოების შექმნა, რაღაც ღირებულებებზე და რაღაც მიზნებისა და ამოცანების გარშემო. ეს ყველაფერი მოხდა უსასტიკეს იმპერიასთან ჭიდილში და ტექსტის მეშვეობით. ლიტერატურა, ჟურნალისტიკა, ტექსტი, რომელიც თეატრიდან ისმის, ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა თეატრს. ეს ხდებოდა რუსეთის იმპერიაში, ხა ჩვენ სპეციფიკაზე მოვკლით, რომ თქვა ეს იყო იმპერია, ანუ რაზე წარმოიქმნა სოციალისტური, არა სოციალიზმი რა ხდებოდა მან დროს. ესე იგი ხდებოდა ის, რომ ეს რუსეთის იმპერიის მნიშვნელოვანესი თარიღი იყო, როდესაც მოხდა ლევთან განთავისუფლება ალექსანდრე. რეფორმატორი იყო სერიოზული რეფორმატორი. ესე იგი, სხვათა შორის როცა განიხილავენ რუსეთის იმპერიის ისტორიას, ერთ-ერთ ყველაზე დიდ შეცდომას ნიკოლოზ პირველის უდიდეს შეცდომას მიიჩნევენ და სხვათა შორის არის ეგეთი გადმოცემაც, არ არის ახლა ისტორიულად დადასტურებული, ხა ცნობილია რომ ალექსანდრე პირველი კურთხეული როგორც რუსული ბლაგასლავენი ცნობილია 25 წელს ის არ გარდაცვლილა და ხო და ბერად შედგა და ამ შემდეგ ის სხვა სერიოზული ვერსია იმიტომ რომ ჩამოასვენეს პეტერბურგში არ გაუხსნიათ კუბარგასაც გეტყვით რომ როცა გახსნეს რევოლუციის დროს კუბოცარიელი იყო ეგ არ ვიცი ეგ ნამდვილად ასე მიცის ეგ არ ვიცი ხო ეს ლიტერატურა ცოტა მამის მკვლელის კომპლექსი ქონდა და ბოლოს მისტიკაში გადავიდა და აქედან თუ არ მეშლება ტაგანროგში მოხდა თუ არ მეშლება მუდმივად დავიდა ბოლოს მონასტერში სულ სტადионში და ბერად აღიკვეცა სალონკაში თუ შელოვეცკი რაღაც თითქოს არა ციმბირში იყო ბერადაც არ აღიკვეცა სხვათა შორის იყო ფიოდორ კუზმიჩი ესეთი ის ქონდა ხო ამდენი არ ვიცი ხო და ნუ იქ ნამდვილად ეს არის რასაც ხოროთ არაკეთებენ გენეტიკურ ანალიზს შეგნებულად სხვათა შორის იმიტომ რომ რაღაც ეს ნუ ანუ ამ ვერსიას სერიოზული საფუძველი აქვს ეს ყველაფერი მას თვითონ კუბოცარიელი იყო რევოლუციის დროს შეგახსნეს ძალიან საინტერესო ამბები ხდებოდა რევოლუციის ნიკოლოზ პირველ სიგნალზეც არის ვერსია რომ ექიმი აიძულა რომ მოეწამა შეიძლება და იმას ალექსანდრე მეორეს უთხრა თითქოს ის ექიმი გაქრა მეორე დღიდან და ეს არ გაუკვეთა ეს არ გაუკვეთა აი ესე მოიზიდა თავისკენო და უთხრა რომ მე შენ ახლა გაჩვენებ როგორ ყდება ღირსეული იმპერატორი ახლა ის რამდენად ღირსეული იყო სხვა საქმეა მაგრამ და რა იყო ერთ-ერთი ის იყო რომ გლეხების განთავისუფლება გადაიდო და სხვათა შორის იყო ძალიან სერიოზული თვითონ იმპერიულ ასე ვთქვათ რუსეთის იმპერიის წიაღში ის მართავდა ამ იმპერიას ხომ ელიტა ყავდა სერიოზული ეს მიიჩნეოდა უდიდეს შეცდომად იმიტომ რომ ის ასაფეთქებელი მატერიალი ფაქტობრივად მონები იყვნენ ხო თეთრი მონები ყავდათ 60 წლამდე და ეს რო ადრე განთავისუფლებულიყო იმპერია გადაიტანდა ამ უდიდეს კატაკლიზმს იმიტომ რომ იმპერიის უდიდესი ნაწილი რა თქმა უნდა ეს აგრარული მოსახლეობა იყო და წამოვიდა აი ეს
ახალი ტალღა. ამავე დროს იმპერიის წიაღში და როცა ჩვენ ვსაუბრობთ რა ხდებოდა საქართველოში ქართული ნაციონალიზმის ესე ვთქვათ ტიპოლოგიური მსგავსება. ნაციონალიზმი ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით და ყოვლად პოზიტიური გაგებით. თავისუფალი ყოველგვარი ეთნოცენტრიზმისგან, ყოველგვარი. ხო, ნაციონალიზმების შედარებითი დახასიათება ძალიან საინტერესო. და ეს ერთ-ერთი ახალი ის უნდა გავხადოთ ჩვენ. კერძოდ რუსეთის იმპერიის წიაღში თვითონ სახელმწიფოს წარმომქმნელი იყვნენ ბუნებრივია ხა ეგეც წოდებული ველიკოროსები, ხო, ან რუსები, ჩვენ ასაც ვეძახი. იმპერიულ კარს, ანუ რუსეთის იმპერიის ფულს, ცენტრს ჰქონდა უდიდესი პრობლემა ნაციონალიზმთან დაკავშირებით და პირველ რიგში რუსულ ნაციონალიზმთან, რუსულ ველიკაძერჟაულ ნაციონალიზმთან დაკავშირებით. რომლის ამოფეთქვა რა ხდებოდა ახლა რუსეთის იმპერიის ელიტას შეადგენდა სხვადასხვა განსაკუთრებით კოლანდიური, განსაკუთრებით გერმანული არისტოკრატია, რომელიც ის მართავდა საუკუნეების მანძილზე, რამდენიმე საუკუნის მანძილზე, სულ დასად რომანოვის გენეტიკური სწავლების ფაქტურად გერმანელი. თან დედოფლები ყავდათ გერმანელი. და ასე შემდეგ. ახლა ეკატერინე მეორეზე და ასე არ ლაპარაკობ, ეს ისტორია და ხო. ახლა რაზე ვამბობ ამას? რა თქმა უნდა, იმპერია, როდესაც ის ხდება ამა თუ ერის, ანუ ერთი ერი დომინირებს უკვე და იწყებს იმპერიის პრივატიზაციას, თავის ირგებს თავის ეროვნულ ნარატივზე, იქ ხდება იმპერიის შეუქცევადი დაშლა, მით უმეტეს, როდესაც ესე მრავალმეროებულია, ეს არის კაცობრიობის ისტორიაში უდიდესი სახმელეთო იმპერია რუსეთი, რომელსაც ამ ხნის მანძილზე აქვს ახლა იყო დაუშვათ ხალიფატი, იყო ალექსანდრე მაგალისინის სწრაფად იშლებოდნენ და ეს ფაქტობრივად 400-ლოვანი ის არის წყვეტი იმპერიული ეს. და ისინი თავს ძალიან საინტერესო წყაროებია ამაზე, ისინი როგორ განიხილავდნენ ესე იგი ამ საფრთხეს, კერძოდ ნაციონალიზმების აღმოცენებას. და არ ელოდნენ სხვათა შორის ქართული ნაციონალიზმის აღმოცენებას ამ სახით. იმიტომ რომ და ბუნებრივია იმის მიზეზების გამო. ხო, ესე იგი საკმარისად ინტეგრირებულად მიაჩნდათ. არა, ინტეგრირებული, უბრალოდ მათთვის წარმოუდგენელი იყო, იმპერიული კარის წარმოუდგენელი იყო. ძალიან საინტერესოა ეს, რომ დაუშვათ აი ის ნარატივი, რომელიც ჩვენში ცხოვრობდა, თამარის ერთიანი საქართველოს ნარატივი ამაზე. ის საერთოდ ახლა ბუნებრივია რუსი მოხელისთვის აბსოლუტურად გაუგებარი იყო, რომ შეიძლება იყოს კახელი და სიტყვაზე სვანი. ერთი მთლიანობა. ეს იყო აბსოლუტურად ხო გესმით. ან აი სამეგრელო და აჭარა და აი ეს იყო ამათთვის სრულად ჭრელი სურათი. თავიანთი წარმოქმნიდნენ არა ამის ინერცია დღესაც არის. ხო, ამის ინერცია კი არის, მაგრამ ამავე დროს მაშინაც ყველაზე უფრო ბნელ საუკუნეებშიც კი ჩვენი ისტორიისა ერთიანობის განცდაც იყო. ესეც იყო. მე ვამბობ ინერციას რუსულ პოლიტიკურ აზრში. რუსეთშიც არის. ამგვარი მიდგომა. ახლაც კი ვერ დაიგეს. ილია პარადოქსალურია, რომელიც ძალიან საინტერესო გასაწევს. თავად ტრაგედია რუსეთის იმპერიისას ილია ჭავჭავაძე მიიჩნევდა, რომ ვერაფრით ვერ მოაგვარეს სახელმწიფოებრივისა და ნაციონალური ჰარმონიზაცია ვერ შეძლო. ხო, გაწყვეტინეთ ხო, ბოდიში. ჩვენ თემას დაუკავშირეთ სხვანაირად. ეს პარალელურად მიდიოდა რუსული ველიკოდერჟაული ნაციონალიზმის აღმოცენება, სხვადასხვა იგივე ნიკოლოზ I რადიშევი დაიბარა, როდესაც მან ცნობილი ნაწარმოები დაწერა, აი მოგზაურობა პეტერბურგში და მოსკოვში დაწერა, ხო, პორტრეტი ეგრე ერქვა, ხო? კი. დაიბარა და 3 საათი ელაპარაკა. და შემდეგ გაასახლა ციმბირში და იმან მოინანია და რა უთხრა ესე იგი რადიშევს ნიკოლოზ I-მა. მან უთხრა რომ რაც გამოიწვევდა და დაუსახა ესე იგი ფაშოს ესეთი ზადუშევი რაც გამო როგორც აღწერენ რომ მან აჩვენა რა იქნებოდა რა მოუვიდოდა იმპერიას იმ შემთხვევაში თუ მისი იდეები განხორციელდებოდა და სწორედ გაიგო ესეთი გადმოცემაც არსებობს ანუ მაგრამ მერე და მერე უკვე გრძელდა განსაკუთრებით ამ განთავისუფლების მანიფესტის შემდეგ იწყება აი ეს რუსული შოვინიზმის აღმოცენება იმპერიაში
და ეს ემთხვევა იმას, რასაც დიმიტრი ყიფიანის რასაც შეეწირა პრინციპში ეს ადამიანი რომელიც ტახტის ერთგული იყო. ბოლომდე, ასე ჩავიდა საფლავში, მონარქისტად ჩავიდა. მონარქისტად. კი. მათში ცოცხალი იყო ქართული ტრადიცია. ახლა ქართული ტრეა და რა იყო ტრადიციული, ისტორიული, ეს არის ღმერთი, სამშობლო და ხელმწიფე. ხელმწიფე. ვინცა მოკვდეს მეფეთათვის, სულნი მათნის ეცას რბიან. მეფეს შეეწირებიან სასუფეველში ხა. ისინი განიხილავდნენ რუსულ ტახტს, როგორც რუსულ მონარქიას. წმინდა იყო ეს რელიგიური იყო. მონარქია ღვთივკურთხეულია. მირონცხებულია და მე ესენი ეყრდნობიან ეს არის საინტერესო ესენი ტრაქტატს არ ეყრდნობიან როდესაც გიგი გრიგოლ ორბელიანი და ლევან მელიქიშვილი და სხვები ეგენი ეყრდნობიან გიორგი მე-12-ის ანუ ლეგიტიმური მირონცხებული მეფის უკანასკნელი ქართლის მეფის სათხოვართა პუნქტებს რომელიც მან გაუგზავნა პავლე პირველს სადაც ის უარს ამბობს იმ შინაურ დამოუკიდებლობაზე რომელიც გარანტირებული უნდა ყოფილიყო გეორგიევსკის ტრაქტატით ითხოვს მამულს რუსეთში რუსული მამული უნდა იყოს პირობას იძლევა რომ სამართალი რუსული იქნება და ეს იქნება ხელშეუხებელი ერთადერთი უკვე თითქმის ფიქციად ქცეულ ტახტზე იჯდება გუბერნატორი დაახლოებით ასე აი ამას ამას ეყრდნობიან და მე ვიცი როგორ ეყრდნობიან ეს სათხოვართა პუნქტები არის ფარატინა ქაღალდი ეს არის ფარატინა ქაღალდი არავითარი იურიდიული ძალმოსილება მას არ გააჩნია იმიტომ რომ გიორგი მე-12-მ რომ გაგზავნა პავლემ მოიწონა გამოგზავნა უკან რო ჩამოვიდა ეს ქაღალდი გიორგი მე-12 მკვდარია იქით რო წავიდა ის მოკლულია და დარჩა ასე ყოველგვარი ხელმოწერა ეს არის ისტორიის ფურცელი და მეტი არაფერი მაგრამ ეს მონარქისტია მისთვის მონარქის ნება გასკანონზე მაღლა რელიგიურ დონეზე არის ესა ამიტომ რაღაც მაგრამ მე ახლა დიმიტრი ყიფიანის მონარქისტობა და გრიგოლ ორბელიანის არ მაწუხებს იმდენად რამდენადაც ეს ისტორიის კუთვნილება და არავითარი ზემოქმედება არის ტრაგიკული მოცემულობა ჩვენ უნდა საერთოდ სიმართლეს ვსაუბრობთ ეხლა ეს ერთგვარი ესეთი მიდგომა, ეს წალდისებური მიდგომა, ცულისებური თუ ნაჯახისებური დავარქვათ, ხო? ეს ჩვენ რაც სამწუხაროდ გვახასიათებს ძალიან ცუდად და არა მარტო ჩვენ გვახასიათებს, არამედ ძალიან ბევრი ხალხს ახასიათებს, ვისაც აქვს აი ესეთი კომპლექსი და ისტორიული და დაზიანებული სტრესული ჩვენ უნდა ვთქვათ ის რაც იყო რამან კი ახალი სტრესი კი არ უნდა გამოიწვიოს, არამედ უნდა გაახსნას როგორც ისტორიისაკენ. და გამოვიტანოთ აქედან დასკვნა. ჩვენ თუ მუდმივად ტყუილებს ვილაპარაკებთ საკუთარ ისტორიაზე. ეგ სამარცხვინო. ძალიან საინტერესო თემაა ეგ ადამიანი ერთი ორი სიტყვას მეწვიტყვი ხო, მინდა რომ თქვა ორი სიტყვა. რა თქმა უნდა. ეთერისაც ეს უნდა იყოს არ საუბრობენ სულ იდეოლოგიზირებული თან მოდით ასე ვთქვათ დავუშვათ დიდ იმპერიებს, დიდი იდეოლოგიები გამართული აქვს, ლამაზად აქვს. პატარა ქვეყნებს ძალიან სასაცილო იდეოლოგიები გამოსდით ხოლმე და არ უნდა დავიმგონოთ ამას. ჩვენ ეგ სიმართლე უნდა დავიწყოთ. გასაკვირველია. იდეოლოგიზირებულ ნარატივს. აი ეს არის მაგალითად უმნიშვნელოვანესი ჩემთვის. ეს არის უმნიშვნელოვანესი ზოგადად და ჩვენი აწყოსა და მომავლისთვის აი ესეთი სწორი მიდგომა ისტორიის მიმართ. არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეხლა რადგან ჩვენ ილია ჭავჭავაძეზე გვაქვს ძირითადად საუბარი და მის გარშემო ვტრიალებთ, მაშინ ილია ჭავჭავაძის პოზიციაც და წინამორბედებისაც ეს აზრი, რომელსაც ახლა მე ვეთქვი, ეს ჯერ კიდევ ვილიამდე 50-იან წლებში ყალიბდება. რომ თუ ისტორია გამოცდილება, თუ ისტორია გაკვეთილია, თუ იქიდან ჩვენ უნდა ავიღოთ და ახლა ეს არის ფესვი, მკვებავი არტერია თუ არის მაშინ აუცილებლად უნდა ისტორიას შევისწავლოთ რა რაკურსით. ისტორია ესეთი კი არ არის, როგორც ჩვენ გვინდა რომ იგი იყოს. ისტორია არის მაინცსა და მაინც ისეთი, როგორც ის სინამდვილეში არის. არ უნდა მოგვერიდოს არც სამარცხვინო ფურცლების, აი იმიტომ რომ ყველა ერის ისტორია ასეთია და ისტორიას ცვლიან არა მარტო გმირები, არამედ მოღალატეებიც და ეს მოღალატეებისთან დაკავშირებული ისტორიებიც. ნამდვილი ისტორია ეს არის, ჰეროიზებული ისტორია არის არანამდვილი ისტორია, პოეტიზებული. ეხლა როდესაც საბჭოთა კავშირში ვცხოვრობდით, ეხლა მე ჩემი ბავშვობაც მახსენდება და ახალგაზრდობაც, ამგვარი ჰეროიზაცია ისტორიისა ერთგვარი
თვითგადარჩენის საშუალებაც იყო და ერთგვარი იმუნიტეტი იყო. ახლა მე მახსოვს ყმაწვილობაში რუსებთან თუ მოგვივიდოდა პოლემიკა, აუცილებლად დაისმებოდა რამდენი ყოფით დონეზე რომ ვთქვათ. ეს უფრო ვრცელი საკითხია და ღრმა, მაგრამ ყოფით დონეზე რომ ვთქვათ. აუცილებლად დაისმებოდა საკითხი, როდის გაქვთ თუ არა საკუთარი დამწერლობა ჩვენსავით, როდის და დაიწყება თქვენი მწერლობის ისტორია და როდის მიიღეთ ქრისტიანობა და ასე შემდეგ. ანუ ეს ისტორია ჩვენთვის იყო ერთგვარი იმუნიტეტი, რომ რაღაც სერიოზული ვირუსები ჩვენ შემეცნებაში არ ჩასულიყო და ამდენად ამას შეიძლება თავისი მიზანდასახულობიდან გამომდინარე, კარგი კი არ არის, მაგრამ გამართლება მოეცეცხლოს. ეხლა როცა ჩვენი საკუთარი სახელმწიფო გვაქვს და პასუხისმგებლობას თუ გრძნობთ ამ სახელმწიფოს წინაშე, მაშინ ისტორია უნდა იყოს შესწავლილი ცივი გონებით. აუცილებლად ცივი გონებით. ისტორიის ჰეროიზაცია აყალბებს ისტორიას. ერთი მხრივ, ისტორია არის ძვირფასი და სხვათა შორის ესეც უნდა ვთქვა ცოტა საკამათო რამეს. ისტორია ძალიან მწირი როგორ არა, მწირი არ არის. ისტორია არის ისეთი, როგორიც იგი არის. როგორიც ის არის. ისეთი რამ უნდა ვთქვა, რომელიც ისეთი რამ უნდა ვთქვა, რომელიც აპრიორულად იქნება საკამათო და ამის გამო ასე ვთქვათ, საყუდრების მოსმენას მომიწევს. ჩვენს შემეცნებაში დამკვიდრებულია ასეთი რა, რომ ილიასეული ტრიადა რა არის. რომ ანუ სამ კომპონენტიანი მთლიანობა, რომელიც არის გამსაზღვრელი ფაქტორები ეროვნული ცნობიერების და თვითშემეცნების და ასე, ანუ მარკერები და ასე შემდეგ ტრიადა. ნუ ვიცით ჩვენ ასეთი და ლოზუნგებზეც გვინახავს და ეს საყოველთაოდ გავრცელებული აზრია, მამული ენასარწმუნოება, რომელიც ილიამ 60-იან წლებში თქვა სრულიად ახალგაზრდამ პირველივე სერიოზულ ტექსტში რევაშალვასცის და ასე შემდეგ, პირველივე ტექსტში. ამის მერე ილია ჭავჭავაძემ დაახლოებით 9 საუკუნე იცოცხლა, იმოღვაწევა, წერა და ასე შემდეგ. ამას არ იმეორებს. ზოგადად ამგვარ ტრიადაზე ის სპეციალურად არ მსჯერობს, ილია საერთოდ თეორეტიკოსი არ იყო. ის თეორიას უყურებდა, ერის მამა იყო და წინამძღოლი იყო და პრაგმატულად უყურებდა. თვით შემოქმედებითი აქტიც კი იმდენად მისთვის საინტერესო იყო, რამდენად შეიძლებოდა მისი პრაგმატიზაცია, ცნობიერებაში დამკვიდრება, იმიტომ რომ ხალხის ბედი უნდა წარმართოს. თუ ჩვენ მის ტექსტებს, ძირითადად პუბლიცისტურ და მხატვრულსაც ცხადია. მის სიტყვებს, საჯაროდ წარმოთმოს, მის ჩანაწერებს, მის მიმოწერას, თუ აქედან რეკონსტრუირებას და კონსტრუირებას თუ გავაკეთებთ, რა არის ილიასეული ტრიადა, მაშინ ის არ არის. მაშინ მისი ტრიადა ასეთია, ეს არის ენა, ყველა შემთხვევაში პირველ რიგში ენა, ერთადერთი ტექსტია ოსმალო საქართველოს, სადაც ენას მეორე პლანზე აყენებს და იმას თავისი მიზანდასახულობა აქვს. ეს არის გასაგონად თურქეთის ოსმალო საქართველო უნდა შემოერთონ და ეძებს არა იმას, რაც განგვასხვავებს, არამედ იმას, რაც გვაერთებს. და ამიტომ ისტორიაზე აკეთებს აქცენტს. ილიასეული ტრიადა, მე ასე ვხედავ მე ამას, საკამათო არის ალბათ, ასე ვხედავ. ეს არის პირველ რიგში ენა, მეორე ქრისტიანობა, ქრისტიანული კულტურა როგორც კულტურა როგორც არა მხოლოდ ლიტერატურა და ხელოვნება, ცხოვრების წესი, აზროვნების წესი, მიმართება და ასე შემდეგ, ფართო მნიშვნელობით კულტურა და მესამე ამ ტრიადის ელემენტი არის ისტორიული ერთობა. ეს არის ილიასეული ტრიადა, ორი სამი მარკერი, ფაქტორი, რომელზედაც არის დაფუძნებული მისი აზროვნება, შემეცნება და ასე შემდეგ. ეს არის ენა, ქრისტიანობა, ისტორიული ერთობა. რომელი ერი არსებობს რომ ეს ტრიადა არ იყოს? არა, ტრიადები ყველგან მე ვამბობს შოთა, მე ვამბობს სიზუსტისთვის ვამბობ. იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძის, ასე ვთქვათ, მშობხედველობა და ღირებულებითი სისტემა არის წარმოუდგენელი, თუ იქ თავისი ადგილი არ უჭირავს ისტორიულ ერთობას, ისტორიას და ისტორიულ ერთობას. ახლა ეს არის ადამიანი, რომელიც რო შემოვიდა თავიდანვე, 60-იანი წლებიდანვე, აი პირდაპირ რეფრენივით გასდევს მის ნაწერებს. რეფრენივით, ზოგან წინათქმა არის ამბობს, ზოგან ეპიგრაფად არის წამწვარებული, ზოგან ასახელებს ავტორს, ზოგან ციტატის სახით მოყავს, ზოგან პერიფრაზირებულია, ზოგან ავტორს ამბობს, ზოგან ერთი ბრძენიო ამბობს და ასე შემდეგ. ეს არის ლაიბნიცის ფორმულა, უკვდავი ფორმულა. აწუყო შობილი წარსულისაგან არის მშობელი მომავალისა. ანუ ეს ადამიანი შემოვიდა ამ განწყობით და ამ აზრით, რომ დროთა კავშირი რო დაერღვევა, იქ იშლება ყველაფერი. ერი რჩება იმუნიტეტის გარეშე, დაუცველი რჩება. დროთა კავშირი თუ დაერღვა. ამიტომ ყველა სიახლე და ილია ჭავჭავაძე სიახლეების კაცია.
ყველა სიახლე უნდა იყოს დაფუძნებული ტრადიციულ გამოცდილებაზე, ოღონდ ტრანსფორმირებული დროის ყვალობაზე და დრო ზოგჯერ სასტიკია, ესეთ რამეს მოგთხოვს, რომ შენ არ მოგწონს ესა და მაგრამ უნდა დაემორჩილო. ის რომელი ნაწილია მან? ბატონო? ენა მამული და სარწმუნოება. ასაცილიას მიაწერენ ეს. არა, მისია, მისი პირველი სერიოზული ტექსტი, რომლითაც ილია გამოვიდა, ეს არის ორიოდე სიტყვა თავად რევას შალვასის ერისთავის კაზლოვიდან შეშლილის თარგმნაზე. ეს არის ლიტერატურული მანიფესტია, ის თაობის სახელით გამოდის და ახალხირებ და ვისაც ეკამათება, ვინც ცუდი თარგმანი დაბეჭდა რევას შალვასზე, ძალიან საინტერესო კაცი იყო, იმას პასუხი დაუწერა და კიო თქვა, რომ ეს სამიო საუნჯეო ნამდვილად, მაგრამ მეოთხე საუნჯეზე არაფერს არ ამბობს, სრდილობაზე. ხო, იქ თქვა ესა, აი სამი საუნჯე დაგვიტოვეს ჩვენმა მამებ დაახლოებით ესე იგი, ეს ციტატა არ არის. სამი საუნჯე დაგვიტოვეს ჩვენმა მამა პაპებმა და რა კაცნი ვიქნებით თუ მას არ გავუგთვილდებით და ასახელებს ამ საუნჯეს მამული ენა სარწმუნოება. ხო, ეხლა მე არ ვიცი ეს ტრიადაა თუ ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულებების ჩამონათვალი, მაგრამ თუ ეს არის 61 წლის ამბავი. თუ ჩვენ ახლა აი თქვა რეტროსპექტულად აქედან იქით გავხედავთ ამას ყველაფერს, ხო? ასე გამოდის, რომ ენა, ქრისტიანობა ქრისტიანობით განსაზღვრული კულტურა. ისიც რა საინტერესოა, არაქრისტიანი ქართველებისთვის ძალიან ფართო ადგილი არის დატოვებული. ძალიან ფართო ადგილია. აი აქ უკვე შემოდის ისტორიული ერთობა და რომ ჩვენ ერთი ორგანიზმი ვართ. ფანტასტიკური ტექსტი აქვს, მაჰმადიანთ გაქრისტიანება. ფანტასტიკური გვერდნახევრიანი ტექსტია, სადაც ამბობს ასეთ რამეს. ესეც დაახლოებით აი ოსმალოს საქართველოს პრობლემა რო იდგა, მაშინ არის დაწერილი ცოტა გვიან 80 წელს. ფანტასტიკურ რამეს ამბობს. და რა რაკურსით არის, თქვათ, რელიგიურ ნიადაგზე ჩაგვრა წარმოდგენილი. როდესაც ქრისტიანი სარწმუნოებრივ ნიადაგზე ჩაგრავს არაქრისტიანს, მოდით და ვთქვათ, რამდენად ქრისტიანულია ეს. რამდენად ქრისტიანულია ეს. ანუ ქრისტეს მოძღვრება დაფუძნებული არის სიყვარულზე. ხო, სიყვარულზე დაფუძნებული და როდესაც შენ იჩენ აგრესიას არაქრისტიანის მიმართ, არა იმიტომ რომ ის ცუდი კაცია, ცუდი კაცი იმსახურებს ვიღაცა აგრესიას. არა იმიტომ რომ ცუდი კაცია, არამედ იმიტომ რომ არაქრისტიანია. როგორც შენ მის მიმართ იჩენ აგრესიას, არაქრისტიანულად იქცევი. იმ წუთში შენ ქრისტიანი არ ახარ. ხო, აი ესეთი ეს მისი აზრია. ძალიან აი დროთა კავშირი ახსენეთ, დროთა კავშირის დარღვევა. მაშინ 1800 წელს პრინციპში ისე დარღვეული ეს დროთა კავშირი არ იყო, ხო? მაინც მეფე ახალი ესე იგი გადაგდებული იყო. ნუ ეხა საერთოდ ჭაჭიხილია ეს დროთა კავშირი. მე ესე მგონია, რომ როგორ წელს არ იყო ლუდის, ანუ ესე იგი 1800 აი 1800 წელს დაგვიუხნეს ტახტის გაუქმებას. რუსეთს მაშინ უფრო არ იყო დარღვეული და ესე იგი აი ამ მაშინ უფრო ეს საერთოდ არ ვიცი მაშინ იყო დარღვეული. ეს არის სამეფოებად, სამთავროებად და რა ერთიანებს საქართველოს? სამეფო, ორი სამეფო, რამდენიმე სამთავრო, რომლებთან ახლა 1840-იან წლებში სამეგრელოს თავისი დიპლომატიური წარმომადგენელი ყავს თბილისში. მაინც ახლა მეფე არის 40 წლის გადაგზავნილი. ხო, ეს ცუდი 40 წლის წინ ერეკლე მეორე იყო, ხო? ენა და ეკლესია აერთიანებს, იმიტომ რომ არც ერთ არსად არ შეიცვალა კანცელარიის ენა. ის იყო ქართული. სამეგრელოში, სვანეთში, ყველგან. და დაშლილი დანაწევრებული იყო, მაგრამ გამაერთიანებელი თვითონ არსი გავიგო, ესე თქვენი დახმარებით ახლა მე მაქვს ჩემ ბევრი ნაფიქრი, ყველა ჩვენგანს ბევრი აქვს ნაფიქრი თვითონ ილიას მოვლენაზე. ხო და არს რო შევხედე, მე ვხედავ ახლა ესე მაქვს დანახული და რამდენად ეს ასე არის თუ სხვანაირადაა. თქვენ გაცილებით მეტი გაქვთ მოკლეული და არა, ნუ პროფესიული ეს არის მეტი. ბევრამეზე ახლა მე რაც კითხვა მიტრიალებს თავში ბევრამეზე თქვით, თქვენ არის ეს პასუხი ჩემთვის გასაგებად, მაგრამ ბავშვებისთვის რო იყოს გასაგები. და ილია ფენომენი ხო შეიძლება ასე ვთქვათ, პიროვნება ჩამოყალიბდა იმ პერიოდში, როცა საქართველო უკვე იყო დიდი იმპერიის დაცვის ქვეშ.
დამოუკიდებელი არ იყო, მაგრამ თვითონ ილიამ როგორც აღნიშნავ, დადგა დრო, მე როგორც თუ სწორად მახსოვს, რომ მშვიდობიანი განვითარებისთვის. იგი მე ზუსტად მახსოვს ეგ ფრაზა. დაიდვა საზღვარი მშვიდობის ყოფილ ცხოვრებისა. ეს არის ამოსავალი პრინციპი მისი ამ საკითხთან კი ასე. და ამით დიდი მედების თვალით უყურებდა, რომ ჩვენ ქართველებს შეგვეძლებოდა უკვე ჩვენი შინაგანი ბუნება, ზნეს ქვია ალბათ მენტალიტეტი, ხო? კი. მენტალური ბუნება ჩვენი. თუ ხასიათი თუ ზნედა ვარ ხო, ზნეჩვეულები თქვა და ეს ამას მიეცემოდა უკვე აღორძინების და შემოქმედების გზაზე დადგომის საშუალება, რაც დაკარგული ქონდა, იმიტომ რომ უბედურების ქვეშ ვიყავით, ტყვეობაში იყიდებოდა ქართველი, ერთმანეთს ყიდდნენ, მტერი იყო ყველაფრიდან შემოსული, ჯიჯინიდა, განადგურებდა, რომ მოითვალეს რუსებმა 10 მილიონიდან 500,000-მდე ვიყავით ჩამოსული. ამ პერიოდში დადგეს განვითარების დრო და თვითონ არსი მე როგორც დავინახე ახლა ილიას მოღვაწეობისა, რაში მდგომარეობს, ამ იმპერიის დაცვის ქვეშ ილია ცდილობდა აღედგინა ის დაკარგული ღირსება, რაც ქართველებს ჰქონდა, რაც მონობისგან იყო გამოწვეული, დამონებული სულისგან. ხო და ამ აღდგენას კიდე ის არ ხედავდა იმით, რომ უნდა დაენგრია იმპერია და რაღაც გაეკეთებია. პირიქით. ის ხედავდა, რომ ამ იმპერიის საფავრელ ქვეშ პირველ რიგში უნდა შეთქმულიყო ღირსეული ქართველი. არა, იმასაც იყენებდა საქართველოს საკეთილდღეობას. ხო და სწორედ საკეთილდღეობა. მერე შეიძლებოდა ფიქრი დანარჩენზე და იმ მერე საფიქრავს ის ღიად არ ამბობდა, ალბათ უფრო მეტი ქონდა ჩაფიქრებული. და ამის დამადასტურებლად მიმაჩნია მე მის მიერ დაწერილი წიგნი ქვათაღაღადი დაწერა. წიგნებს თქვია თუ არა, ვრცელი სტატია. ტრაქტატი გარკვეული. ეხლა რაც იმ ქვათაღაღადში წერია ეს ქართველებმა ყველაფერი ძალიან კარგად იცოდნენ, იმიტომ რომ ჩვენ თავზე ტრიალებდა იმ დროთა ის ყველაფერი. ის ისტორიის დამახინჯებები, მიტაცებები, რაც თქვენ თქვით, რომ რატო არ უნდათ ეხლა ხალხს ბანკიდან რომ გაყიდულიყო ეს ქონება. კი, სხვის ხელში არ უნდათ გადასულიყო. მარტივად რომ თქვა. შორის რასტისლავ ფადეევი თავის წიგნში რომ კავკასიის ომის იყო დაარქვა. აი ქუთელი ქართველების ქონებაო გადადისო რუსეთის იმპერიის არაერთგული ხალხის ხელშია და სომხებზე აქთელი. კი, ველიჩკოც ამბობდა ამას და ეს წიგნი, აი ეს ტრაქტატი, ქვათაღაღადი, მე მიმაჩნია რომ ეს იყო ილიას გაფრთხილება რუსეთის იმპერიის მესვეურებისთვის. ის აჩვენებდა იმათ საფრთხეს, როგორც საიდან დაინგრეოდა რუსეთის იმპერია. მე ჩვეუბნებოდა რომ აი დაგანგრევენ თავზე ამ იმპერიას. დაგანგრევენ და აღარ გექნებათ. ჩავარდებით უბედურ დღეში. რა თქმა უნდა, ეს უბედურება გამოიწვევდა ქართველი ხალხისთვის უფრო დიდ უბედურებას, იმიტომ რომ იმას კარგად ესმოდა, რომ ეს ნგრევა გამოყვებოდა იმპერიის ნგრევას. ილიამ სწორედ მთელი არსი ილიას ქმედებისა, ჩემის აზრით იმაშია, რომ იმან ნახა გზა, როგორ განევითარებია ერი, როგორ გამხდარიყო ერის შინაგანად სულიერად დამოუკიდებელი იმპერიის საფავრილის ქვეშ. როგორ დაეძვριნა თავი აი იმ მონობიდან, რაც თავს მოქმეული იყო გინდა სპარსების და გინდა თურქების მიერ. აი ამაში ხედავ მე მისი მოღვაწეს უზარმაზარს და ერის კაცობას და სწორედ ამიტომ იყო თეორიისგან მოცილებული, იმიტომ ის პრაქტიკულად ხედავდა რა უნდა გაკეთებულიყო, სად უნდა გრიგოლ კიკნაძემ შენიშნა ეს თეორიის და პრაქტიკის მიმართება ის დიდი მეცნიერია. სად ღუზა უნდა ჩაეშვა, სად უნდა ბალოდ ჩაერჯოს, სამაგრები, გავწოცებულიყავით ამ კლდეზე, რომელსაც თვითონ ხედავდა. კლდის არსი თვითონ რაში არის? ეხლა ვისაც უპორტღიალია კლდეზე, იმა კარგად იცის რომ ხო შეხედავდა ესეთი ბუმბერაზია. ახლოს რომ მიხვალ, სულ დაგლეჯილია. სულ ნაპრალებია. რა დროს რა გამოძრება და ჩამოინგრევა ერთმა უწყის. ამაში მთელი არსიო, ეს დიდი ბუმბერაზი ახლოს და ფაქტურა სხვანაირად ჩანს. სხვანაირად არის შინაგანად, ხო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი ეს კარგი მეტაფორაა სხვათა შორის ძალიან. ეს მთის ისა ბოდიშოხთი შეგაწყვეტინეთ. არა მე ხო. დავამბობ გასაგები ახლა ილია ჭავჭავაძეს აქ ძალიან ისეთი პროგრამული ტექსტია რომ ვამბობთ ზოგჯერ ერთ ტექსტზე ბევრი პროგრამული ტექსტი აქვს ილია ჭავჭავაძეს, ანუ სადაც მისი დამოკიდებულება და ფუნდამენტური პრინციპები არის გამოთქმული. ერთი ასეთი წერილი არის 100 წლის წინათ. ეს არის დაწერილი
1899 წელს რუსეთის ჯარის შემოსვლის 100 წელთან დაკავშირებით და იქ მსჯელობს ამ საკითხებს. ჯერ ეს ერთი ილია ზოგადად მიიჩნევდა რომ ერი ის ნაციონალისტია. ამ სიტყვის კიდევ ერთხელ ვიმეორებ. უაღრესად პოზიტიური ყოველგვარი ეთნოცენტრიზმისგან თავისუფალი გაგებით. ილია ჭავჭავაძე მიიჩნევს ბატონო სვისი ჩაგურის გარეშე რასაკურველია უზენაესი ღირებულება ყოვლად მყრობელი მნიშვნელობა მამულისა და პატივისცემა ყველა სხვა დანარჩენისა ოღონდ საკუთარი ინტერესების გათვალისწინებით და ამ შემდეგ ილია ჭავჭავაძე ერს როგორც სოციალურ ორგანიზმს უყურებს როგორც პიროვნებას როგორც ინდივიდს პერსონას სხვათაგან განსხვავებულს რომელიც არის შემოქმედებითი ბუნების და ქმნის ენას კულტურას და ისტორიას საკუთარს ინდივიდუალურს და ამ შემდეგ ეს არის მისი საფუძველი. ის ამბობს ასეთ რამეს, რომ როგორც როცა ადამიანი ხანგრძლივი შრომისა და ბრძოლის შემდეგ დაიღლება, არაქათი გამოეცლება, გამოიფიტება და უკვე აღარ შეუძლია დაძლიოს წინააღმდეგობები, მას ჭირდება დასვენება. და საქართველოს ჩვენთვის მას ასე მიაჩნდა. საქართველოს მოვიდაო პერიოდი, როდესაც უმთავრესი გახდა მშვიდობაო. და აი ამ მოვლენამო რუსეთთან კავშირმა და მას ძალიან კარგად ესმოდა ტრაგიზმი სუვერენიტეტის დაკარგვის. ძალიან კარგად ესმოდა, ცხადია. მაგრამ აი სასწორის პინაზე მისთვის ორი რამ დევს არსებობა და მშვიდობა. აი ამას ამ ეტაპზეო დაიდვა საზღვარი მშვიდობის მყოფელ ცხოვრებისა და ძალიან საინტერესო არის მისი ანალიზი როგორ მოხდა ეს შეერთება როგორ მოხდა ის ამბობს ასეთ რამეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ მე ვიმეორებ იმას რასაც ის ამბობს რომ გენიალობა ბაგრატიონებისა იყო რომ მათ ძალიან ზუსტად იცოდნენ ბალანსისა და ლავირების პოლიტიკა ამ ძლიერი იმპერიებისა და სახელმწიფოების შორის ბალანსის და ლავირების თვითონ ილიას უწერია რამ გადაგვარჩინა იმან რომ ყოველთვის ვიცოდითო დრო რას მოითხოვდა ჩვენგანო რა გეთრათით გაგახაროთ სწორი ცნობილი წერილი ბალანსისა და ლავირების პოლიტიკა მოჭამა თავისი დრო იმიტომ რომ რუსეთი მოადგა კავკასიას უკვე ციხესიმაგრეებია კასპიისპირეთიდან აქვს შანსი ანუ ილია ჭავჭავაძე ამბობს ასეთ რამეს რომ იმ დროინდელმაო პოლიტიკურმაო ელიტამო საქართველოსიო ვისაც ბედიებარო მათ დაინახეს ერთი რამ რომ რუსეთის შემოჭრა იწვევს სპარსეთისა და ოსმალეთის ინტერესთა გაერთიანებას და საქართველოს ტერიტორიაზე ეჯახება ერთმანეთს რუსეთი და გაერთიანებული ინტერესების მქონე სპარსეთი და ოსმალეთი და აი ამ შეჯახების შემთხვევაში გადარჩენის შანსი არ არის. ასე უყურებდა იმ ეს ამ მოვლენას და მე ასეთი რამ რომ მშვიდობა მოქცა საშუალება მოვღონიერდეთ და ცნობიერება თვით შემეცნება გავაერთიანოთ 1872 წელს უწერია ხა ილია კრიტიციზმით იყო აღწერილი ეს აღჭურვილი და თუ შეპყრობილი თითქმის და ბედნიერი ერის პატრონია და მოხუცის ნამბობის პატრონია ხო და ამიტომ 1872 წელს ამბობს ასეთ რამეს აბა ერთი გამოდიოდა დაიძახეო ქართველო დაიძახეო ვინ მოიხედავსო ერთი ხიპია გორის მაზრიდანო ერთი ხიპიანი ქართველი მოიხედავსო და შეიძლება ეს დაშვების წესით რომ თავისი სქელი კისერი კახელმაც მოიღრიჯოს ხო თან კახელი არ ერიდება ხო არ დააბრალებენ ხო არაფერს ანუ ილია ჭავჭავაძემ დაინახა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამ თვალსაზრისით ახლა არ არის ეგ შემთხვევით რომ ჩვენი ხუროთმოძღვარი უწოდა დიმიტრი ყიფიანს ილია ჭავჭავაძემ ყიფიანის სიკვდილის მერე წლების შემდეგ როცა დაწყნარდა სიტუაცია ხუროთმოძღვარი ამიტომ უწოდა რომ ილია ჭავჭავაძე აი ამას თვლიდა რომ ჩვენ უნდა გავაერთიანოთ ცნობიერება ერთიანი ქართველი უნდა შეიქმნას და რაც მთავარია ეს არ მოხერხდება საქართველოს ტერიტორიული ადმინისტრაციული გაერთიანების გარეშე და რუსეთში მათ უცბად დაინახეს ახლა ეძებენ პოზიტივს ამ ტრაგიკულ ვითარებაში რუსეთმა საკუთარი ინტერესების სასარგებლოდ გააერთიანა საქართველო ეტაპობრივად ჯერ ესა მერე იმერეთი მერე გურია სამეგრელო გვიან აფხაზეთის უფრო გვიან სვანეთი უფრო გვიან მაგრამ მათთვის იდეალი არის ერთიანი საქართველო თამარი საქართველოს ეძახიან ამას ერთიან საქართველოს და რუსეთმა საკუთარი ინტერესებისთვის გაერთიანა საქართველო მაგრამ გაერთიანების არის ჩვენი ინტერესიც
ისევე როგორც აი ახლა რა უცნაური რამე არის, ხო? ეს დამყრობელი შენ ხარ პყრობილი, ეს არის დამყრობელი. არის ომები. კაცი წყალს მიქონდა. არის ომები. არის 20-იან წლებში სპარსეთთან რუსეთის ომი, ოსმალეთთან რუსეთის ომი, 70-იან წლებში რუსეთთან ომი და ოსმალეთთან რუსეთის ომი. ჩვენები იბრძვიან გულწრფელად, მილიცია ერქვა მაშინ სახალხო მოლაშქრეებს, სახალხო ლაშქარს. მიდიან იბრძვიან გულწრფელად, იბრძვიან რუსეთის ჯარის მხარდამხარ. რატომ იბრძვიან? რა ინტერესი აქვთ? რუსეთის გამარჯვება იწვევს ტერიტორიების დაბრუნებას. ასე მოხდა 20-იანი წლების ბოლოს 1800-ის რომ ახალციხის საფაშორო ერქვა, ის შემოიერთეს 77-78 წლებში. აჭარა შემოიერთეს, ანუ ისინი ამას პრაგმატული თვალსაზრისით, ის რაც ჩვენთვის პოზიტიურია, ამას უნდა ჩავავლოთ. რატომ? იმიტომ სხვა ვითარება. ეხლა რატომ არიან ფედერალისტები, ავტონომისტები? 1900-იანი წლებია. მათ აქვს პროგრამული წერილი, ეს პარიზში გამოსცემდნენ გაზეთს საქართველოს. ესე იგი, თხემით ტერფამდე პატრიოტები, შეუძლია ხა დამოუცდა ხა დეკანოზიშვილი იყო, აი თვალს არ დაახამხამებდა, ესე გაწერავდა თვალს და სხვებიც. თხემით ტერფამდე შეწირულები ეროვნულ იდეას და ასე შემდეგ არ ეთხოვენ დამოუკიდებლობას, ეთხოვენ ავტონომიას. პირდაპირ უწერიათ რატომ ეთხოვენ ავტონომიას? პირდაპირ უწერიათ. დამოუკიდებლობა ეს არის იდეალური ვითარება ჩვენთვის, მაგრამ როგორც კი ჩვენ მოვიპოვებთ რუსეთთან ჭიდაობაში დამოუკიდებლობას, მეორე წუთიდან, მეორე დღიდან გვაქვს თავრობის დაკომპლექტების რესურსი, გვაქვს რეგულარული ჯარის, გვაქვს ფინანსური სისტემა აწყობილი და შევძლებთ მეზობლების თავდასხმების მოგერიებას. ამიტომ ესენი უყურებენ, ესენი პასუხისმგებლობით აღჭურვილი ადამიანები და პოლიტიკოსები არიან და იმას კი არ აკეთებენ, რაც სურთ, აკეთებენ იმას, რაც მამულისთვის უკეთესია. ჩვენ თავიდანვე დავიწყეთ შედარება ასაკობრივი სხვაობებიც არის და მოხდება. ანუ უფრო მომწიფებული ხალხია, ის მათ გამოცდილებას მოაქვს ეს გამოცდილებას მოაქვს, მომწიფებული ხალხია და ეს ამას ხედავთ მთელი ისტორიის მანძილზე და განსაკუთრებით განსახილველ პერიოდში. 19 პატრიოტსანი პოლიტიკოსები. პატრიოტსანი უფრო სწორედ ჭკვიანი. უფრო სწორად აქ ძალიან ჭკვიანი იძახდა და იწონა. ჭკვიანი ბევრია. ძალიან პატრიოტსნება თავად. ხო თქვი თავგანწირვის უნდა იწოდებოდეს პატრიოტსანი დაითვალოს, მაგრამ ადამიანი, მაგრამ დააყენე პატრიოტსანი ადამიანი ხელისუფლების სათავეში თუ მას აზროვნების მასშტაბი არ აქვს, გარანტირებულად დაანგრევს სახელმწიფოს. გარანტირებული. ეს არ ჭირდება. ისე როგორ ჭკვიანი გაიძვერა გარანტირება. ისე ჩვენი ინტერესი, ეს ნიშანდობლივი რაღაცაა. ერთი თუთი რაღაც. კი ბატონო. საერთოდ აქ არ აქვს მნიშვნელობა, გაიძვერა ადამიანი თუ პატრიოტსანი ადამიანი ამ შემთხვევაში და რატო? გაიძვერეს როგორც ყოველ გაიძვერეს საერთოდ მასშტაბი აზროვნების არასდროს არ აქვს, იმიტომ რომ გაიძვერა. აქ თავარი რა არის? თუ ადამიანი არაზროვნებს, თუ არ გამოვიდა ბავშვობის ასაკიდან და მხოლოდ ესე ვთქვათ, აი სათამაშოები ხარ, არ აქვს მნიშვნელობა დაუშვათ. აი ეს სათამაშო იქნება თუ ბრამუსი. სიტყვაზე ან დაუშვათ თვითმფრინავი და უფროს უნიტაზე. არა აქვს ამას მნიშვნელობა. თუ ის ორიენტირებულია მხოლოდ ნივთებზე და იმაზე რომ პირადად გამდიდრდეს და საყოფა ცხოვრებას დარგოს ხე და სახლი აშენოს და ბავშვი შავმავლობა დატოვოს, ანუ ყოფითი აზროვნების ადამიანი. ესეთი ადამიანი სახელმწიფო დააყენე ნებისმიერი და ასეთი ხროვები. როცა ახლა ხედავთ და ასე იყო ყოველთვის. მაგრამ როდესაც ადამიანი დაუშვათ აცდა გარკვეული მას დონეს და აზროვნებს უკვე დაუშვათ არა ხის დარგვაზე, არა მეტყვის გაშენება, არა პირობითად რომ სახელმწიფოებრივად აზროვნებს. ეს სხვა არის და როგორც წესი განსხვავებები რო იწონებოდეს ილიერასაც ამბობდეს. განსხვავებებია იმ ადამიანებს, ვინც ხედავდა რა შედეგებს მოიტანდა იმ ადამიანებს, ვინც უბრალოდ ყროყინებდა და იზარდა ხმამაღალ სიტყვებს. აი აქ იგი როგორ დღესაც და აქ უნდა კიდევ ერთი მომენტი მინდა ვკითხოთ, აი კითხვის სახით პაპადიესოსო. აი სწორედ ეს არსი ჩემის აზრით, ამიტომ იყო შეუვალი იდეა სხვებთან დამოკიდებულებაში და მათ შორის ნოე ჟორდანიასთან დამოკიდებულებაში. იმიტომ რომ ნოე ჟორდანია ანგრევდა იმპერიას თავისი არსით და მოქმედებით. ამ დროს ილია ჭავჭავაძე წინააღმდეგი იყო ყოველგვარი გრევისა, იმიტომ რომ კარგად ხედავდა რომ დანგრევა რას მოიტანდა. მოიტანა კიდეც საბოლოო ჯამში. აი ესე იყო ესა თუ თქვენს როგორ არჩილ ჟორდანიას უწერია ძალიან საინტერესო რამ.
ჯორჯაძესთანაც ჰქონდა ძალიან არჩილი ჯორჯაძე ანგარიშს უწევდა ილიას ავტორიტეტს და სხვათა შორის დიდი უბედურებაა რომ მას ილიაზე მონოგრაფია ჰქონდა დაწყებული და ვერ დაასრულა. ის გახსნიდა ყველაზე ზუსტად ილიას ხასიათს. არჩილ ჯორჯაძეს უწერია ასეთი რამე. არჩილ ჯორჯაძე არის სანდო ავტორი. ახლა ეს სხვა წყაროებითაც რომ არ დასტურდებოდეს, ის თუ იტყვის ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე, სანდო ავტორია. მე და ილია ჭავჭავაძე საუბრობდითო და ილია მოულოდნელად მითხრა ასეთი რამეო. თქვენაო ახალი თაობაო. მონარქიზმის იდეის ერთგული უნდა იყოთო და როდესაც შეამჩნიაო ჩემი შეცბუნებაო, მაშინ მითხრა ასეთი რამეო. ის რაც ჩვენ გვინდაო, ავტონომიასია ლაპარაკი. ესო მხოლოდ და მხოლოდ ლეგალური და ლეგიტიმური გზით უნდა იქნეს მოპოვებულიო. და ის ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც ჩვენ ეს შეგვიძლია აღვადგინოთ ლეგალურად და ლეგიტიმურად, რუსის მონარქთან გვაქვს დადებულიო და ეს არის გეორგიევსკის ტრაქტატი. ხო, ილიაო მხარს უჭერდაო ავტონომიის იდეასო, მაგრამ ისო ლეგალური გზებით ცდილობდა ამის მოპოვებასო და ჩვენ კიდევ დაგრევებდა. იხილავდა იმ დოკუმენტს გეორგიევსკის ტრაქტატს პრაქტიკული თვალსაზრისით. პრაქტიკულად. პრაგმატულად განიხილავდა. როგორც შინაური დამოუკიდებლობა, ეს რა არის ბოლოს და ბოლოს ახლა რო შევხედოთ აი არსი გეორგიევსკის ტრაქტატისა, შინაური დამოუკიდებლობა, საგარეო პოლიტიკის შეთანხმება რუსეთთან, შენი კანონმდებლობა გაქვს და ომის შემთხვევაში დახმარება და იქ საიდუმლო პუნქტებია, სეპარატულ პუნქტებს უწოდებდნენ მაშინ ისტორიული ტერიტორიების დაბრუნება. ანუ ეს სამწუხაროდ არარეალიზებადი აღმოჩნდა, თორემ თავისთავად რომ აიღო izolirებულად მოვლენებისგან, საქმე როგორ იყო? ბატონო? ნაშოვნი ფულის გაყოფის ამბავი არ ვიცი. ეს ყველა საინტერესო ისე რომ ჩვენი ქართველების ინტერესი მაშინ ტარდებოდა ყოველთვის, როცა სხვის ინტერესს ემთხვეოდა. ძირითადად ეს ხდებოდა რა. მე მივაქციე ერთ ყურადღებას ეს დაკვირვება ან სწორია, ან არ არის სწორი. განვითარებისთვის არის აუცილებელი სტაბილური გარემო. ილია ჭავჭავაძე ამბობს ასეთ რამეს და აქაც ის მოწაფეა რამდენიმე წინამორბედისა. თვითონაც ასე აღიარებდა. ილია ჭავჭავაძე ამბობს ასეთ რამეს. ყველა დონეზე, ინდივიდუალურ ან პიროვნულ დონეზე, საზოგადოებრივ დონეზე, ეროვნულ დონეზე, სახელმწიფოზე ისინი არ საუბრებენ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დავამატოთ, როგორც ლოგიკური გაგრძელება. ყველა დონეზე გადარჩენის და განვითარების პერსპექტივა აქვს იმას, ვისაც აქვს საკუთარი ძალების რწმენა. ამ და პერსპექტივის განცდა მომავლის იმედი. ის ვინც აძლიერებს ამ არასრულფასოვნების განცდას, ის ვინც მიზანმიმართულად ერის ნებას აცლის საფუძველს და აპათიას ამკვიდრებს, ის პირდაპირ ურტყამს ეროვნულ იდეას და სახელმწიფოებრივ იდეას. ანუ ეს არ ნიშნავს, რომ ესეთი ვარდისფერი სათვალეებით უყუროთ ცხოვრებას და პოლემიკას იგნორირებას. ეს არის, უგახავთ თქვენ ახსენეთ ნიკო ნიკოლაძის და ილია ჭავჭავაძის დუელი. ეს შედგა 1880 წელს. რა იყო ეს დუელი? ბანკის გარშემო ძირითადად ეს იყო და ხელი რატომ მე რომ ეს დამეწერა, ხელი როგორ არ მოტყდა ამის და მოკლედ დაახლოებით შედგა ეს დუელი. გავიდნენ იარაღი ეჭირათ ხელში და ერთი ის იყო სიმბორსკი, ნიკოლოზ სიმბორსკი, ძალიან საინტერესო ადამიანი, 77-78 წლის ომი რომ იყო, იმის გასაშვებად ჩამოვიდა როგორც სამხედრო კორესპონდენტი თბილისში, პეტერბურგიდან და ისე მოეწონა აქაურობა, რომ აქ დარჩა. და მეგობრობდა ჩვენს მოღვაწეებს და ერთ-ერთის რამდენადაც მახსოვს ილიას სეკუნდანტი იყო, იქ რამდენიმე სეკუნდანტი იყო. აი სიმბორსკი ჩაირე, იქ გავარდებოდა ტყვია. ისე დონეზე იყო მისული. ეს დაპირისპირება აბსოლუტურად შეურიგებელნი იყვნენ ერთმანეთის მიმართ. და იხსნა სიტუაციამ რამ სიტყვით რო ვერ დააშოშმინა ვითარება სიმბორსკიმ მუხლებზე დაეცა, მიწას თავს ურტყამდა და ქვითინებდა, რომ მე მომკალითო და იმდენად უჩვეულო მოვლენა იყო. ეს შერიგები და ხელწერილი დაწერა, ისე რომ ანუ ესენი ორი გენიალური პიროვნება სადამდე
ამიტომ აი იგივე რატომ მინდა ეს მივიდე რა აი მენანებას ჟორდანია მენანება კონტექსტი უნდა ან ერთი დაპირისპირებიდან არანაკლები დაპირისპირება იყო მაჩაბელი თქვენ ახსენეთ მაგრამ ანტონ ფურცელაძე შევარდა სტამბაში და ტყვია ესროლა ნიკო ნიკოლაძეს რაზე ესროლა ტყვია რა საკითხზე ვერ შეთანხმდნენ, მაგრამ ეს საკითხი ყველაფერი იყო ეროვნული საკითხი. ახლა ესე მარტივად არ ყოფილა ეკა ილია ჭავჭავაძეს თაობის დიფერენცირება მოხდა 70-იან წლებში და ნიკო ნიკოლაძე სერგეი მესეს. გასაგებია ერთი რამე წერა მინდოდა ეგ მეთქვა ძალიან საინტერესო რამეები თქვით თქვენა აი იმპერიაზე და მის პოლიტიკაზე და შემდეგ რამდენიმე წლის წინ წავიკითხეთ ჩემთვის იყო შოკის მომგვრელი დამაუგნებელი იმიტომ რომ ყველა კონსტრუქცია წინასწარ და 10 წლების განმავლობაში შემუშავებული კონსტრუქცია დაინგრა უცბად იმიტომ რომ ხელთან აქვს დოკუმენტი არა მემუარულ ტექსტში ნათქვა მე დოკუმენტი ეს დოკუმენტი არის 900-იან წლებში 1905-დან 16-მდე როგორც მახსოვს შეიძლება 1-2 წლის ვცდები მეფის ნაცვალი იყო ილარიონ დაშკოვი ილარიონ ვორონცოვ დაშკოვი ვორონცოვ დაშკოვის წერილი არის მეწერილი ნიკოლოზ მეორისადმი ანუ ეს არის ადამიანი რომელიც აქ პოლიტიკას განსაზღვრავს და მმართველი არის თავში დგას რას წერს არ დავიჯერებდი არაფრით ეს რო წამეკითხა ან წერილში მიმოწერაში ან მემუარულ ტექსტში რას წერს წერს სრულად გამზადებთ ახლა რას წერს საქართველოშიო თავადაზნაურობაცო სამღვდელოებაცო და ინტელიგენციაცო არისო სეპარატისტული ერთადერთი დასაყრდენიო რომელიც ტახტს შეიძლება კავკასიაში ყავდასო ეს არის სოციალ-დემოკრატებიო. ძალიან საშიში რევოლუციონერებიო, მაგრამ ერთიანი რუსეთის იდეოლოგებიო. ანუ აქ რაღაცა თანამშრომლობაც არის თუ რა არის ანუ რა არის იცით აი ეს პოზიციაც არის წამახალისებელი სოციალ-დემოკრატებისთვის, როდესაც ისინი ამ კონსოლიდაციის იდეას ანგრევენ და ასე ფორსირებულ შეტევას ახორციელებენ ილია ჭავჭავაძეს. ფორსირებულ შეტევას. ეს არის რომ წაიკითხოთ, ეს არის წარმოუდგენელი რამე. უსასტიკესი მე ბატონე, ფილიპე მახარაძე წერდა ასეთ რამეს, რომ ენა დროებითი მოვლენაა და კულტურა ეროვნული საერთოდ არ არსებობს. ასეთი ადამიანების მსხვერპლი ხდება და პასუხის საშუალება არ არის. როცა გასცა პასუხი ივერია სხვისთვისაა გადაცემული. სხვა არის რედაქტორი და პასუხი რომ გასცა სერიოზული პასუხი სოციალ-დემოკრატებს არ დაუბეჭდეს. რუსთავი ორი იყო იმათ. არ დაუბეჭდეს, მაგრამ ყველაზე საინტერესო შოთა. საინტერესო რა არის? ვის რედაქტორებს? ის წესიერი კაცია. ეს არის ფილიპე გოგიჩაიშვილი, ილიასთან დაახლოებულია. ეს არის უნივერსიტეტში ეკონომიკური განათლების ფუძემდებელი ჩვენთან და ილიას ანდერძის ერთ-ერთ შემსრულებლად დასახელებული. მაგრამ მთელი ცხოვრება განიცდი და თვითგვემას მიეცა მე რომ დამატების სახით ჩადო. მაგრამ არ დაბეჭდა. ეს პრინციპულად არ დაბეჭდა. მიზეზია, мотиваცია საინტერესო. რატო არ დაბეჭდა? ჩაიშვილი როა, რუსთავი ორში მის რატო არ დაბეჭდა? ამიჯანყდებიან სტამბაში. ეს გარემოა. რა ის იყო? ერთი სოციალ-დემოკრატი წერს ასეთ რამეს, აი ტრაგიზმი. ძალიან ბევრ ლაპარაკობს. ტრაგიზმი ვითარების. როგორ მოვიქეციო? იარაღს ვაგროვებთ. ეს არის 905-906 დაახლოებით ეს წლები არის. იარაღს ვაგროვებთ და ფული გჭირდებაო და ვკრებთო ფულს. მე რა ვქენიო? მივადექი ილია ჭავჭავაძესო, დავაბრახუნე კარებზეო, მოსამსახურემ გამიღეო. მოვკიდეო ხელიც მოსამსახურესო, გავაგდეო განზო, დავადექი თავზე ილია ჭავჭავაძესო, ხალათში ჩაცმული ფესი უყვარდა ესეთი აღმოსავლური ქუდი ეხურა ხოლმე. მუშაობსო, დავადექი თავზე და უთხარიო, მაიტა ფულიო. ახლა წარმოიდგინეთ, აი ეს შიშველი ძალა, შიშველი ტულუ ესე იგი, ეს სად არის? არ აქვს გამოსავალი. ახლა მუშტიკრებს ხო არ გამომართებს და პოლემიკაში ხო რა უნდა ქნას? ჯიბიდან ფულს იღებს და აძლევს. აი წარმოიდგინე ახლა როგორ შეურაცხო, როგორ დამცირებულია ის. ნასაკირალიდან ოზურგეთამდე ყველაფერი გადაწვა ალეხანო ვავარსკიმ და შეიქმნა
დამწვართა კომიტეტი, ეს ნინო ნაკაშიძეს უწერია. დამწვართა გურულების დასახმარებლად, დამწვართა კომიტეტი. ალეხანო ვავარსკი გაილაშქრა, ვილიამ გურულებთან წავიდე თუ და მათთან ერთად ჩავყაროთ ძვლები და არ დავანებოთ მათი დარბევაო. ასეთ დამოკიდებულება აქვს ადამიანს ამ ჩვენი ერის ნატრის თვალთანო თუ და რაღაც ასეთ რამეებს ამბობს. ეხლა ამ დამწვართა კომიტეტის, ასე ქვია ამ კომიტეტს, ანუ ვინც გადაწვეს იმათ ეხმარებიან, საქველმოქმედო ორგანიზაცია დროებითი და სხდომა გვაქვს და შემოიტანეს სია. ვინ დაეხმარა ამ კომიტეტს? ილია ჭავჭავაძე წერია, ფული აქვს დადებული. ადგა კომიტეტის წევრი და ამბობს, ეს ამას ჩვენ არ მივიღებთ. მე დავალებული მაქვს, რომ თუ ილია ჭავჭავაძეს შემოიტანს, ეს უნდა უარვყოთ და გამოვაქვეყნოთ გაზეთში. იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძე არ არის იმისი ღირსი, რომ ხალხმა მისი დახმარება მიიღოს. რატო აქვეყნებენ გაზეთში? იმიტომ რომ საზოგადოებრივს ქმნიან. ეს იმის ნაწილია, იმ შეტევის ნაწილია ეს. აი ეს გრეველები და ვინც ესე თქვენ წარმოუდგინეთ აი რა ქნას. აი ეს ბოდიში მომეთხოვია ძალიან ხა ჟარგონისთვის და ცუდი სიტყვი. ეს მუტრუკი ადგას თავზე, ფულს ასხობს. ართმევს ფულს. აწერს რა ფულს ბოდიში მომეთხოვია. არაფერი საშუალება არ აქვს არ დაემორჩილოს. როგორი დამცირებულია ის ამ დროს. ჯიბიდან ფული ამოიღო და მომცა. სინამდვილით წერს. მე გავიგე ილია ჭავჭავაძე ვინ იყო. ძალიან საინტერესოა საერთოდ რუსეთის იმპერიები ინგრევა. ეს არ ეხება მხოლოდ რუსეთის იმპერიას. ჩვენ ახლა აქავართ გამოცდილება რუსეთის იმპერიის გრევის და თან ახლა რასაც ვაპარაკობთ. ეს იყო რუსეთის იმპერიის გრევა და ჩვენ გამოვლილი გვაქვს საბჭოთა კავშირის გრევა. იგივე იმპერია. საერთოდ არიან ასეთი ჩვენ ადამიანს ახლა გაჟღენთილია საზოგადოება რაღაც დოქტრინით, რომლის მიხედვითაც ადამიანს აქვს თავისუფალი ნება. და ის მოქმედებს თავისუფალი ნების შესაბამისად. ეს აბსოლუტურად არასწორია, თავისუფალი ნების შესაძლებლობა აქვს ადამიანს კონდეს და ადამიანის თავისუფალი ნება გამოიხატება დაუშვათ რომელ ძალას ამ სიგეთისკენ გადაიხრება თუ ბოროტისკენ გარკვეულ მისი გაგების შესაბამისად. ახლა როდესაც ადამიანი განიხტობა და აღწევს იმას, რასაც აღწევს, რითაც არის გაჩენილი, სხვა სფეროა. ისტორიულ პროცესში, როგორც ეს მექანიკური პროცესი, მე ესე უყურებ ისტორიის პროცესს და თუ ამას ვერ ხედავ, ვერაფერს ვერ დაინახავ. ეს იყო ის იდეოლოგია, ფაქტობრივად პროგრამა იყო გრევის. ეს ხო ახლა ჩვენ ხედავთ რა როგორ არის პროგრამები შეუძლებელი და ამის ქვეყნი გახდა ილია რომელიც თავისი ბუნებით თავისი მოცემული ის იყო დამფუძნებელი მამა ასე ვთქვათ ერის დამფუძნებელი აი და როგორ შემოვიდა ახალგაზრდობაში 60-იან წლებში პეტერბურგიდან რო ჩამოვიდა და ბოლოში გადაწვა იქაურა გადაწვა იქაურა და ბოლოში შეეგუა ყველაფერს და დანებდა მას ბოლოს დაღლილია დანებებას ვერ ვიტყვი დაღლილია არალელი გავავლოთ თანამედროვე ეპოქა ხო აი მინდოდა მეთქვა ამბები რო არ გემასვნა გადავყავდო ჩვენ შეგვიძლია ამაზე გავთავებოთ ისა კი ბატონო ძალიან დიდი 2 საათი კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა პარალელზე გავჩერდ ძალიან ხო პარალელი გავავდო ესე ნახევარი წუთი თუ გვაქვს ჩვენ როდესაც ისტორიის კვლევაზე ვლაპარაკობთ მაინც და მაინც შუა საუკუნეებს და წინარე ისტორიას გულისხმობთ ისტორია არის ყველაზე უფრო აქტუალური დღეს რა არის შესასწავლი ეს არის 80-90-იანი წლები აი მაგალითად ეს არის მიუკერძოებელი შესწავლა რა მოხდა მაგრამ ატაბუადებს ზოგიერთ თემას აი მაგალითად იგივე ძალები ერთი წუთიანი მაშინ მე გავაგზავნე იგივე აი როგორც ილია ჭავჭავაძე სულანცხავდა ხაშური ხმას ვერილებდა იმიტომ რომ არავის არ მორალური ტერორია მორალური ტერორის მნიშვნელობა ადამიანებს ანუ ინფორმაციული ტერორი იმდენად ძიმია, ძიმე გადასაბამი. ყველა ერიდება, რა თქმა უნდა, ისე ოჯახს ეხება, შენ. ფუნდამენტალურ სამეთოდო ოჯახი. მე თუ არ მეთანხმები, ესე იგი ჩემს დღევანდელ გადაცემას ბატონთამას ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელ გადაცემას ესე დავარქვით, რომ ესე იგი დაპირისპირება, ხო? მარადიული დაპირისპირება. ეხლა თქვენ ძალიან კარგი რამე ბრძანეთ, რომ აი 90-იანი წლები და 90-იანი წლების შესწავლა, ხო? 90 წლებშიც იყო ესეთი მარადიული დაპირისპირებების ნიშნები. ეხლა მაგალითად ახლა აღარ ჩამოვთვლი თუნდაც სვიად გამსახურდიას და მამარდაშვილის დაპირისპირება რო იყო, ხო? სიტყვაზე. აი ესეთ თემებს ტაბუ ადევს და სანამ ესენი არ გაიხსნება
არ რაღაცა ყოველ შემთხვევაში ისტორიას მაინც არ ჩერეს პეატლიან გენაცვარი. ხო, მორალური ეს იმიტომ ეს აფეთქდა. ეს მეგე ახლა ამაზე სიმართლე ახლა რომ ვისაუბრეთ. ძალიან უცნაური რამეც არ აღჭირს ახლა ესეთი დრო არის რომ ამაზე თქვა ახლა გათქმა უნდა მეც ვიცოდი იმ ის რა ქვია გიორგი მეთორმეტის ცნობილი წერილის შესახებ. ხო. ამას ახლა რამდენი ისე ჩვენ ახლა ეს რო თქვი დარწმუნებული ვარ იქ ბავშვო თუ ისეთი შედარებით მოусმეს ამას. ხო ასე ფანატიკულად განწყობილი შეიძლება მოვალადად შეგრაცხოს. არაერთხელ შეურაცხყოფა. მე გაძლევთ გარანტიას რომ ასე იქნება. ხოთხის სიმართლე. არა, იმდენად დიდია ჰეროიზებული და იდეოლოგიზებული ისტორიის ჰიპნოზი. ხო, და იმდენად ბევრ ხალხს უნდა რომ დაიჯეროს თქვი. ერთმა ჭკვიანმა კაცმა თქვა და ჰეროიზებულ ისტორიაზე გულისხმობდა რომ ისტორიისგან რომ ყველა ისტორიას რომ ჩამოაცილოთ ყველა ტყუილიო ეს არ ნიშნავს რომ მხოლოდ სიმართლე დარჩება. შეიძლება საერთოდ სოციალურ სამი მოტივაცია აქვს ასეთ აგრესიას ჩვეულებრივ. ერთი მოტივაცია არის რბილად რომ თქვა ზერელეცოდნა ეპოქის და მოვლენების. მეორე მოტივაცია არის ურა პატრიოტიზმი, არა ჭეშმარიტი პატრიოტიზმი. მესამე მოტივაცია არის ძალიან საინტერესო. დამარცხებით გამოწვეული უძლურების კომპენსირება ხდება ამით, ამ აგრესიით, რომ მე დავმარცხდი და უძლური ვარ და არაფერი არ შემეძლია, ამის კომპენსირება ხდება ამ აგრესიით. ეს საინტერესო ფსიქოლოგიური ფაქტორია. კარგით, დიდი ბოდიში. ვერ ვამთავრებ. ძალიან საინტერესო მენტიმიტა დავამატე. არა, მაგალითად ძალიან მოკლედ, აი მე როგორ უყურებ ჩვენს ისტორიას. ჩვენ სულას აი საფუძველი ჩემთვის არის ქრისტიანული მართლმადიდებლობა. ანუ მართლმადიდებლური ქრისტიანობა. ხო და ამ ჩვენს ბრძოლას აქ ხო გვაქვს მებრძოლი ეკლესია, ზეცაშია გამარჯვებული. აქვს გამარჯვების წლები, ან ეპოქები და აქვს დამარცხების ეპოქები. აი მაგალითად, როცა სრული დამონება მოხდა მე ამ ხას უძახი 17 საუკუნეს კონკრეტულად მაგ გამოყოფილი 1605 წელი. ხო და აი მე იყო გამარჯვება შენ რომ მოყევი მეფემზე ევროპაში რომ ჩაბრახუნდა უკვე რუსეთის იმპერია და ჩექმებს იქ ლამაში სუდეში რეცხავდნენ კერძავი ესაბაგი. ხო არა ეს მე პერიოდულად იყო ამას ეს უკვე გამარჯვება შეიძლება თვითონ ეს პერიოდი უკვე აი ილიას პერიოდი დაემთხვა მართლმადიდებლური ქრისტიანობის დამარცხებას. ამიტომ ეს ილია მითო შეწყვიტა ეს ბრძოლა. ეს ბრძოლა შეიძლება უფრო მეტი მსხვერპლი მოყოლოდა ფიზიკურად. კეთილი. და სულიერადაც აი ეს მოკლე რაღაც მინდოდა. კი ბატონო, მე საინტერესო იდეა მაქვს ერთი თქვენ საყურადღებოდ ბატონო გია რომ ეხლა როგორმე უნდა სცადოთ ჩვენი პროვოცირება რომ ერთმანეთს დავწყოს და მე უნდა იყუროთ რომ გავდივართ ეთერში. ეს არის აპრობირებული მეთოდი. იმდენად ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ძალიან საინტერესო გადაცემა გამოვიდა, ძალიან დიდი მადლობა ბატონ თამას და ყველას აქ დამსწრე ადამიანებს და უბრალოდ ხვალ 31 დეკემბერია ყველას კიდევ ერთხელ დამდეგ ახალ წელს მოგილოცავ და მინდა რამოდენიმე აი ესეთი პატარა ლექსები წაგიკითხოთ და ესე დავამთავრო დღევანდელი საღამო. როგორ გადამავიწყდა შუბლის ძარღვი გამიწყდა. რუსულში მაქვს იგივე ინგლისური გამიცდა. ერთხელ რომ დამისვეს კითხვა, ბანზე გადავაგდეს სიტყვა. კითხვას მიმეორებს ვირთხას, როგორ გავცე სიტყვა. უკვე რამდენი ხანია არა მიხედავს საში. ვარსკვლავს ქიმები მოპარეს და გაახვიეს ალში. სარანჩა შემოგვესია შინაურების სახით. ჩვენზე ნამდვილად ახია. ახი. დავათრეს სიბნელე, სინათლე მოვიდა, რამდენი მეტრია 64 გორიდან. დიდი ბელადის მშვიდობა ომზე, მიწები ყოფნის სულ 2-2-ზე.
მაგიდაზე საფერფლე, სიგარეტი 100 9 ციფრი 0-ია. აღარ გვინდა კამათი. მე მიხარია ის, რომ შენ გიხარია. ჩვენ გვიხარია ის, რომ გაგვიხარია. კარგად ბრძანდებოდეს. ახალი წლის ღამეა და ყველა ელიზაბეთს ზოგი ნატრობს სიმდიდრეს და ზოგიც კიდევ მეტს აქ სიყვარულს მოელიან ჯამრთელობას მხნეს ცხოვრებისგან მინიჭებულ ალალ მართალბეთს აქ სიყვარულს მოელიან ჯამრთელობას მხნეს ცხოვრებისგან მინიჭებულ ალალ მართალბედს მადლის ხვისი წაგიღია არ შეგრჩენოდეს სიკეთისკენ გზას ეძებდე გაგმართლებოდეს მოძმის ბედი და ცხოვრება გაგხარებოდეს სახალწლო და ლოცვები არ მოგკლებოდეს მოძმის ბედი და ცხოვრება გაგხარებოდეს სახალწლო და ლოცვები არ მოგკლებოდეს ახალი წლის ღამეა და ყველა ელიზაბეთ